Paraskev squiris bolos telekompaniis საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია. ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. BMG გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარდი, კორპორატიული ბარათი. მშვიდობის, ახლა ვცდილობდი მეს კი ელენე კვანჯელაშვილის ანალიტიკისტვის სამწუხაროდ ეს არ გამოვიდა. ამას საკმაოდ ვიოლოთ მივხედავ ჩემით BMG-ის პარაგრაფში, მაგრამ რა ეშველება თემას, რომელიც მეგიკა თუაშვილმა წარმოადგენა, რაც ეხება თბილისის მერიის მიერ ბოლო 3 წელიწადში 352 კორპუსის და 1238 ინდივიდუალური სარგებლობის სახლის ჩაბარებას. რაც პრინციპში იმას ნიშნავს, რომ 2015-17 წლებში სულ 1590 ობიექტის მშენებლობა დასრულდა, ამაზე ალბათ მერიის მესვეურებთან გვექნება ბევრი სასაუბრო მიმდინარე კვირაში და შემდეგ დღეებში. ზედამხედველობის სამსახურის მონაცემებით, რომელიც BMG-მ ექსკლუზიურად მოიპოვა, დასრულებულ მშენებლობებს შორის უმეტესობა ინდივიდუალური სარგებლობის კერძო სახლია, დამთავრებული კორპუსების რაოდენობა კი გაცილებით მცირეა. აქ ცხადია მნიშვნელოვანია ხარისხი, მაგრამ ამასობაში ჩვენ დავკარგეთ მთავარი. ის რასაც აღარავინ ვაქცევთ ყურადღებას, ეს არის მშენებლობის ესთეტიკური მხარე. დავკარგეთ გემოვნება, როცა წლებია მშენებლები, არქიტექტორები და ინჟინრები თავს იწონებდნენ მშენებლობის სეისმომდგრადობით, ინჟინრული ამოცანების გადაწყვეტით, თუმცა ამ ყველაფრის მიღმა არქიტექტორების და მათზე ზედამხედველების ზრუნვის მუდმივ საგანს წარმოადგენდა მშენებლობის და საბოლოო კომპლექსის იერსახე. მისი ესთეტიური მხარე, გემოვნებით შესრულებული სამუშაოები, რომელიც ერთ დროს ულამაზესი, მყუდრო და მწვანე, თუმცა თავიდანვე უიღბლო თბილისის მშვენება ხდებოდა. დღეს მნიშვნელობა არ აქვს, ვინ რას წარმოადგენს, აშენებს რუსთაველის გამზირზე, პასტერის ქუჩაზე თუ მასივის მე-17 განედზე, აღარავინ დაგიდევს მთავარს თუ როგორ გამოიყურება საბოლოოდ ნამუშევარი, რამდენად უხდება ის ქალაქ, სადაც მისმა მაცხოვრებლებმა უნდა იშრომონ და იცხოვრონ. სხვათა შორის მაცხოვრებლებიც ეთყობა კი არა და სხვანი იყვნენ თავის დროზე, ისინი იმით კი არ ამაყობდნენ, რომ დედაქალაქში ლამის ფილარმონიის ადგილას ცხოვრობდნენ, ამაყობდნენ გემოვნების უმაღლესი დონით აშენებული ახალი ბინებით და სახლით, რომელთაც მათ გარდა სრულიად ქვეყანა და ქალაქი ამაყობდა. ჩვენ დავკარგეთ ეს გემოვნებაც, ესთეტიკაც, სილამაზის შეგრძნებაც და სიამაყის გრძნობაც. დარჩა მართლა ბეტონში ჩაფლული თბილისი, რომელიც მემკვიდრეობით გადაეცემა ყველას, დაწყებული მერიდან დასრულებული რიგითი და ახალი თბილისებით. მშენებლობის
და მშენებლობების თემას სამართლებრივად რეგულირების ჭრილში ელენე ჩომახიძე ბილსის მართლ პარტნიორთან ალეკო ბოლქვაძესთან ერთად შეაჯამებს იქამდე ნინი ლონგურაშვილის კიდევ ერთი ჩართვა გველის ჟვანიას ქუჩიდან, სადაც ჩვენი ბოლო სტუმრების შემდეგ მგონი მეწყერის ჩამოწვა, ყოველ შემთხვევაში მშენებლები აქტიურად მიიწევენ კურსტბის ფერდობისკენ. მოკლედ საინტერესოდ და საქმიანად ვიწყებთ. საქმიანები კვირას და მოდით ორშაბათის დილის სტუმრებს და თემებს გადავხედოთ. 19 მარტს დილას საქმიანად იწყებენ მიხეილ ბატიაშვილი, მარიამ ჩახვაშვილი, მანანა რატიანი, ელენე ჩომახიძის სტუმარი ალეკო ბოლქვაძე და რა თქმა უნდა, ემილ ავდალიანი, შარდენის და ბამბის რიგის ბიზნეს ისტორიების ვიდეობლოგით. დილა საქმიანია TV პირველზე. ნინი ლონგურაშვილი სანამ ჟვანიას ქუჩაზე გადაინაცვლებს კიდევ ერთი თემა აქვს წარმოსადგენი პარასკევს საქმენი დილა ახალი დასრულებული იყო როცა გუდაურის ამბებმა უქმეების დაგეგმაც ყველას გადაადებინა და უბედურმა შემთხვევამ ძალიან ბევრზე იმოქმედა ბევრი კითხვაც წარმოშვა მათ შორის მთავარი რამდენად სწორად ვიყენებთ კიდევ ერთხელ დავესესხები იტალიის საქართველოში ბარტოლის რამდენად სწორად ვიყენებთ საქართველოს ნავთობს ანუ ტურიზმს absolutურად სწორად უწოდა მან საქართველოში ტურიზმის პოტენციალს რამდენად სწორად ვიყენებთ და უფრთხილდებით იმავე დროს აქ კი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირველ რიგში პარასკევს გაჩენილი კითხვები და მათზე პასუხები იქნება რა მოხდა 16 მარტს გუდაურში ამას უკვე ნინი ლონგურაშვილი გვეტყვის ნინი დილამშვიდობის გისმენ ყურადღებით დილამშვიდობის გიორგი მივესალმებით ჩვენ მაყურებელს დავიწყოთ დაშავებულების ჯანმრთელობის მდგომარეობით რაც ყველაზე მთავარია ტურისტების სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება 7 პაციენტიდან რომლებიც მკურნალობას ღუდუშაურის კლინიკაში გადის 2 უკვე გაწერეს შედარებით მძიმე იყო უკრაინის მოქალაქის მდგომარეობა მას ქირურგიული ჩარევა და ხერხემალზე ოპერაცია დასჭირდა თუმცა მისი მდგომარეობა სტაბილურია. ასევე მკურნალობას საავადმყოფოში განაგრძობს შვედი ტურისტიც, რომელიც ორსულად არის, ჯამში 11 ადამიანი დაშავდა გუდაურში, მათგან 1 შვედეთის, 6 რუსეთის და 4 უკრაინის მოქალაქე. ყველა შემთხვევასთან დაკავშირებით საზოგადოების ინფორმირებას მინისტრთა კაბინეტის წევრები მთელი გასული 2 დღის განმავლობაში საკუთარ თავზე იღებდნენ. მნიშვნელოვანი პრობლემა იყო ტურისტების მასპინძელი კურორტის იმიჯი, რომელსაც ასევე მნიშვნელოვანი ზიანი მიადგა. ამ მიმართულებითაც აქტიური იყო მუშაობა, თუმცა 1 და 2 დღეში ალბათ ყველა რისკის აღმოფხვრა ვერ მოხდებოდა. მთავრობამ სტრატეგიაც დასაწყის შევეგავგაცნო და მედიის დახმარებით გაგვიზიარეს გეგმა, რომლითაც დაზარალებული სტუმრები მომავალ წელს საქართველოში დაბადიშეს. ჩვენმა დავპატიჟებთ შემდეგ წელს საქართველოში და ისინი დაგვთანხმდნენ ამაზე რომ აუცილებლად ესტუმრებიან საქართველოს და რა თქმა უნდა გაატარებენ კარგ დროს ჩვენს ქვეყანაში. მთავრობის სამაშველო სამსახურების თუ მთის კურორტების განვითარების რეაგირების ტემპები და ხარისხი ცალკე განხილვის თემა იყო. სანამ საბოლოო შეფასებამდე მივალთ, დავიწყოთ სულ თავიდან. რა მოხდა გუდაურში? აუცილებლად მინდა მივყვეთ ამ ქრონოლოგიას, თან დოკუმენტალურს, თუ რა მოხდა და რა წინაპირობები არსებობდა, თორემ რასაც მე უყურებ ეს ქვეყანა Facebook-ის კლავიატორთა ემოციების რაღაცა უგემოვნო ასპარეზად იქცათ, გისმენთ ნინი. დიახ, გიორგი, 16 მარტს დაახლოებით პირველის ნახევრისთვის საძელეზე მიმავალი საბაგირო აბსოლუტურად უკონტროლო გახდა. წყობიდან გამოსული საბაგიროს ვიდეო კადრები სოციალურ ქსელში უხვად იყო გავრცელებული და ყველა მათგანში ჩანდა, რომ საბაგირო ჩვეულ ტემპს და მიმართულებას უღალატა და უკუსლით სიარული დაიწყო. საბაგიროზე მსხდომთა რეაქცია არაერთგვაროვანი იყო. ზოგმა გადმოხტომა და თავის შველა სიმაღლიდან გადაწყვიტა, ნაწილმა დროულად გადმოხტომა ვერ მოახერხა და შესაბამისად 11 ადამიანმა მიიღო დაზიანება. მივყვეთ ქრონოლოგიურად. ფაქტი, რომლის გამოც მსოფლიო ჩვენზე საუბრობს და არც თუ კარგ კონტექსტში მოხდა 16 მარტს. არადა გაირკვა, რომ საბაგიროს გაუმართავობაზე საუბარი მთის კურორტების განვითარებამ ჯერ კიდევ 11 მარტს დაიწყო. ანუ მოდი ერთი წუთი. პირველი სიგნალი განგაში, მერცხალი თუ რაც გინდა ის დავარქვათ. იყო რაც არის, მოკლედ იყო 11 მარტს, ანუ 5 დღით ადრე
და პირველი პრობლემა არის დაფიქსირებული 11 მარტს. კი, გიორგი, ყოველ შემთხვევაში Facebook-ს ოფიციალური გვერდები ასე ანონსებდნენ, სააგენტო გუდაურში დამსვენებლებს 11 მარტს, ანუ შემთხვევიდან 4 დღით ადრე ატყობინებს, რომ დილის 9 საათზე კურორტ გუდაურის საბაგიროებისთვის განკუთვნილ ცენტრალურ ხაზგასასმელია, რომ ცენტრალურ ელექტროსისტემას ტექნიკური პრობლემა შეექმნა და შესაბამისად ერთიანად საბაგიროების სწრაფი გაშვება ვერ მოხერხდებაო. ლიკვიდაციის სამუშაოები მთის კურორტების განვითარების სააგენტომ ზღვის დონიდან 2800 მეტრ სიმაღლეზე განახორციელა, სადაც როგორც აღმოჩნდა, სადენი 2 ადგილას იყო დაზიანებული. ეს განცხადება ერთ-ერთი იქნება, რომელზეც გამოძიება იმუშავებს და ჩვენ შეგვიძლია აქედან ვივარაუდოთ, რომ ყველაფერი შესაძლოა სწორედ აი ამ ცენტრალური ელექტროსისტემის დაზიანებამ გამოიწვია. სამუშაოები დასრულდა და 12 მარტის მდგომარეობით მშვენივრად მზიან ამინდში ყველა საბაგირო დამსვენებლებს ჩვეულ რეჟიმში ემსახურებოდა. 16-ში კი რაც მოხდა ვნახეთ და არა მარტო ჩვენ სოფლიო მედიის ყურადღებამ სამწუხარო ამბით მივიქციეთ. ანუ გამოდის რომ სარემონტო სამუშაოები უბედურ შემთხვევამდე 5 დღით ადრე ჩატარდა და შესაბამისად პასუხისმგებელი ორგანოს ინფორმაციით ყველაფერი წესრიგში იყო და ამის დასტურიც ჰქონდა. კი, გიორგი, ყოველ შემთხვევაში ასე წერდნენ სოციალურ ქსელში ოფიციალური გვერდები და დამსვენებლებსაც აქტიური დასვენებისკენ მოუწოდებდნენ. აქვე მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ დოპელმაიერის ეს საბაგირო, რომელიც 3 დღის წინ წყობრიდან გამოვიდა, ზუსტად 1 წლის წინ მთავრობას არც მეტი, არც ნაკლები 20 მილიონი ლარი დაუჭდა. და მისი გახსნა ჩვეულებრივ სამეფს საზეიმოდ წითელი ლენტის გაჭრით აღენიშნა. სრიალით არ უსრიალიათ, მაგრამ საბაგიროთი მთავრობის მეთაურმა და მინისტრთა კაბინეტის წევრებმა ნამდვილად ისე ერნეს. რა მოხდა 16-ში? ამაზე ზუსტი პასუხის თქმა ახლა რთულია, მაგრამ ინფორმაციის მოძიებისას აღმოჩნდა, რომ კომპანიის, რომლის მიერ დამონტაჟებული საბაგიროც გუდაურში უკონტროლო გახდა, პრობლემით მუშაობს ავსტრიაშიც. ზამთრის კურორტ ზემერინგზე ბოლო ინციდენტი იანვარში მოხდა, სადაც საბაგირო რამდენიმე საათით იყო გაჭედილი. გამოძახებულმა ტექნიკოსებმა საბაგირო საპირისპირო მიმართულებით აამუშავეს, იგივენაირად ალბათ როგორც გუდაურში და გუდაურის შემთხვევისგან განსხვავებით იქ დამსვენებლების დაზიანება თავიდან იყო არიდებული. მოკლედ ავსტრიის პრაქტიკისგან განსხვავებით თუ გათვალისწინებით სამაშველო სამსახურის მუშაობის პრობლემებიც იყო თუ არა? ამის თქმა, გიორგი, ახლა ნამდვილად რთულია. ფაქტი მხოლოდ ერთია, რომ სამთო კურორტებზე ვერტმფრენების მომსახურება არ გვაქვს. თუნდაც ეს სამაშველო ოპერაციიდან გამომდინარე აუცილებელიც იყო. მაგრამ ისიც უნდა აღინიშნოს, რომ სამაშველო სამსახურების წარმომადგენლები თავად ამ ინციდენტში მოყოლილი ტურისტების შეფასებით ძალიან სწრაფად მობილიზდნენ შემთხვევის ადგილზე და ამ მხრივ დაზარალებულებს პრეტენზიები არ ჰქონიათ. რა მოხდა გუდაურში, ამას საერთაშორისო ექსპერტები უკვე იკვლევენ. კომპანიამ დოპელმაიერის წარმომადგენლებს კი მუშაობის უფლება საერთაშორისო ექსპერტების ჩართვის შემდეგ ექნებათ. მანამდე შეუძლიათ მხოლოდ ზედაპირულად შეათვალიერონ საკუთარი დამონტაჟებული დოპელმაიერის მიერ საბაგირო გუდაურში. და ამ ყველაფრის შემდეგ შეგვიძლია ეს ყველაფერი მაინც ჰეპი ენდით დავასრულოთ. გუდაურმა დამსვენებლების სურვილების დაკმაყოფილება მომხდარიდან რამდენიმე საათში ჩვეულ რეჟიმში განაგრძო. რუსი ტურისტი დაზიანებებით თბილისში გადმოიყვანეს, გამოიკვლიეს და ისევ გუდაურს დაუბრუნდა სასრიალოდ. CNN-მა კი ჩვენი ამბავი გააშუქა. მილიონობით ნახვაც ჰქონდა, მაგრამ ინციდენტი მოსახლეობას ჯორჯიის შტატში ეგონა და ამის გამო ტრამპის მისამართით არც თუ ისე ცოტა უცენზურო სიტყვა წავიდა. When it's happy or when it's happy it never ends. წარმატებები გუდაურს და ქვეყანა ჯორჯიას კინება ტრამპის სრულიად განადგურებული იმის CNN-ის და კიდევ რამდენიმე მაუწყებლის ვებ რესურსზე ვერაფერს შემატებს ან დააკლებს. ტრამპს სირთულეები აქვს და ეს ბოლო პერიოდში გათავისუფლებათა ახალ სერიას უკავშირდება. ამჯერად ფედერალურ საგამოძიებო ბიუროში იუმორი თუ გადაგვარჩენს, თორემ აღმოჩნდა, რომ ჯორჯიის შტატ მოხსენიება საქართველოში ზოგჯერ სასარგებლოც ყოფილა. ჯანმრთელობის პრობლემა არა მხოლოდ ექსტრემალური სპორტის მოყვარულებს კი, არამედ ქართული ლხინის სუფრაზე დამხტურებს ან მოხვედრილებსაც შეიძლება შეექმნათ. ამ ქალაქში სურსათის უნებლობის სამსახურმა კვირის ბოლოს საზოგადოებრივი კვების რამდენიმე ობიექტი შეამოწვა. სხვადასხვა დარღვევის, მათ შორის ჯანმრთელობის ნიშანდების, ხორცის რეალიზაციის, ეტიკეტირების წესისა და მიკვლევადობის დარღვევის, ასევე ეკონომიკურ საქმიანობათა რეესტრში რეგისტრაციის არ ქონის გამო.
ჯამში დაჯერიმებულია 9 ბიზნეს ოპერატორი, დადებითი მდგომარეობა დაფიქსირებულია 3 რესტორანში და შემოწმების პროცესი კვლავ გრძელდება გამოძიებებით. ამას განმარტავენ სურსათის უნებლობის ეროვნულ სამსახურში, სახელმწიფო კონტროლის ფარგლებში ეს დოკუმენტური შემოწმება და ინსპექტირება ჩატარდა 19 რესტორანსა და კაფე-ბარში, მათ შორის 7 მათგანში კრიტიკული შეუსაბამობის გამო საწარმოო პროცესი შეჩერდა. კრიტიკული ეს ისეთი შეუსაბამობაა, რომელიც საფრთხეს უქმნის ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას და მისი აღმოფხვრა კონკრეტული საწარმოო პროცესის დროებით შეჩერების გარეშე უკვე წარმოუდგენელია. ეს ისეთი თემაა, რომ მე მას ანა ლაპიაშვილის გარეშე ვერ გავშლი, ანა დილომშვიდობის, ბედნიერ დღეს გისურვებ შენს და ველი ინფორმაციას, რომელიც შენს მოიპოვე კვების ობიექტებთან და რესტორნებთან დაკავშირებით. დილომშვიდობის გიორგი, ბიუსამები მაყურებლებს აღმოჩნდა, რომ კვების ობიექტებში თაღლაურად ძველი ქალაქი, კაფე კალა, პლაზა ჰოლი, კრუიზი, ოქროს გათხა და მუხამბაზი კრიტიკული შეუსაბამობის გამოვლენის შესაბამისად საწარმოო პროცესი შეჩერებული აქვს და ისინი 1000 ლარი დაჯარიმდნენ. ამასთან ობიექტებში კახელები, თაშრე, რესტორანი თევზის სახლი, კერია გამოვლინდა ჯანმრთელობის ნიშანდების გარეშე ხორცის რეალიზაცია, რის გამოც ისინიც ასევე 1000 ლარით არიან დაჯარიმებულები. ასევე საზოგადოებრივი კვების ობიექტები ფაიტონი და ლაკადა ეტიკეტირების წესის განმეორებითი დარღვევისათვის 1200 ლარით დააჯარიმეს. მწვადიაური მიკვლევადობის დარღვევის გამო 200 ლარით დაჯარიმდა და 100 ლარის ჯარიმა დაეწერა ტეხას ეკონომიკურ საქმიანობათა რეესტრში რეგისტრაციის არქონის გამო. ხოლო 500 ლარიანი ჯარიმა აქვს ბაბილოს ასევე ეკონომიკურ საქმიანობათა რეესტრში რეგისტრაციის არქონის გამო. თვალი საკმაოდ ვრცელია და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრისთვის შემაშფოთებელიც იქნება ეს ინფორმაცია. თუ არა პრეტენზია რომელიმე ობიექტმა, რა ვიცი, რესტორნის მეპატრონემ, როგორც განვითარების რენესანსის პიკზე მყოფი სხვა ბიზნესის მსგავსად, დუმილით ადასტურებენ სახელმწიფო მონიტორინგის შედეგებს თუ საქმეში არიან. დიახ, გიორგი, მათი უმრავლესობის კომენტარი ამ თემაზე ჯერჯერობით არ გვაქვს. ისინი უბრალოდ მედიასთან არ საუბრობენ, ან არ აფიქსირებენ საჯაროდ პოზიციებს. დავველოდოთ დღეს BMG-ს იქნება თუ არა რაიმე სიახლე მათგან, თუმცა ერთადერთი ვინც გააპროტესტა სურსათის სამსახურის რეიდების საჯარო მხარე და აქედანაც მიღებული რეპუტაციული ზიანი, ეს იყო რესტორნის კახელების დამფუძნებელი ჭიჭიკო გოლეთიანი. და რაო კახელებმა დამფუძნებელმა? ის ელის ექსპერტიზის დასკვნებს და როგორც აღნიშნავს, მზად იქნება, რომ ამის შემდეგ ყველაფერზე ისაუბროს საჯაროდ. ხო, სურსათის უნებლობის სამსახური დანარჩენი რესტორნების ეგრეთ წოდებული საკვები ობიექტების შემოწმებას გააგრძელებს იმისთვის, რომ გართობა დასვენებისთვის რესტორანში მისული სტუმრები მარტივად რომელიმე საავადმყოფოს პალატაში არ აღმოჩნდნენ, ეს დასაფასებელია. საქართველოს აქვე მოკლე ამონარიდი საკმაოდ საინტერესო განცხადებიდან, რომელსაც სოციალურ ქსელში რესტორნების ქსელის კახელების დამფუძნებელი ჭიჭიკო გოლეთიანი ავრცელებს, ეს თუ ავშტები გუშინ საღამოს მოხდა, აგერ ამონარიდი. ნუ იქნებით მეგობრებო მიამიტები, ნუ დაიჯერებთ, რომ სურსათის სააგენტოს ვინმე ჯანმრთელობა ადარდებს, ხდება მარტივად ბიზნესის ინტერესების გადანაწილება. სცენებული სააგენტო სახელმწიფოს ავტორიზებული ვეტლაბორატორიის დასკვნას არ აღიარებს და ითხოვენ ცხვრის ხორცზე ფორმა 2-ს. ანუ სხვა მისამართს ხვდავაზობს. ფორმა 2-ს ცხვარზე არ იძლეოდა აქამდე არავინ მარნეულისა და თელეთის ცხოველების სასაკლაოს გარდა. მათ კი აქვთ გადატვირთვა ახლო აღმოსავლეთში საექსპორტო ხორცზე დღეში იკვლება 4000 სულზე მეტი ცხვარი, რომელსაც ესწრება რელიგიური წარმომადგენელი, რათა ხორცი ჰალალად ჩაითვალოს. ამიტომ ბუნებრივია რესტორნის 2-3 ცხვრის დასაკლავად მათ არ სცალიათ. ამ დღეებში დაკლა ცხვრისა გაძვირდება და სავარაუდოდ გახდება, როგორც ბატონი გოლეთიანი ამბობს, 30 ლარი, ქათმისა კი 3 ლარი. მიზანმიმართულად უბიძგებს რესტორნებს გაყინული იმპორტული ხორცის შესძენისკენ. ამით მოკვდება ისედაც სავალალო მდგომარეობაში ყოფი სოფლის მეურნეობა, ეგ არის და ეგ. ბატონი გოლეთიანი პოსტსკრიპტუმში აცხადებს, რომ იგი მიესალმება შემოწმებას და სახელმწიფოებრივ მიდგომას და არ მიესალმების საზოგადოების შეცდომაში შეყვანას და ბიზნეს ადრესების ეგრე მარტივად გადანაწილებას ერთი ჯიბიდან მეორეში, თან გაძვირებული სერვისით. ჩვენ არათუ ამ ამბავს მივყვებით. არამედ დღესვე ჩვენი პროდიუსერები და მთელი BMG დაინტერესდება ხორცის იმპორტის თემით
რომელზეც სხვათა შორის ამ 10 დღის წინ ვისაუბრე. ახლა ჯერი ჩვენს რეპორტიორებზეა, რომელთათვისაც ეს თემა იქნება გადამწყვეტი და მთავარი, რათა ჩაგაყენოთ საქმის კურსში თუ რა ხდება ხორცის იმპორტის სფეროში, რომელიც ყოველთვის და ყველა ფორმაციაში ხელისუფლებასთან ყველაზე მიახლოებული პირების და ბიზნესმენების მიერ იყო კონტროლირებული. აი ეს არის ის რეალობა. ამასობაში კი პარლამენტის მხრიდან ჯანმრთელობაზე ზრუნვის მოტივით მიღებული თამბაქოს თუ ელექტრონული სიგარეტის შენობებში ამგზავრავი კანონი 1 მაისიდან ამოქმედდება. თამბაქოს კონტროლის შესახებ საქართველოს კანონში შესული ცვლილებებით მოწევა იგრძალება ბარებსა და რესტორნებში, დაჯარიმებულებშიც და პატიოსნად მომუშავეებშიც და მოდი მივყვეთ პუნქტობრივად, სულ რაღაც თვენახევარში სიგარეტს ვეღარ მოწევთ ნებისმიერი დანიშნულების შენობა ნაგებობაში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში, საგანმანათლებლო დაწესებულებებში და 18 წლამდე ასაკის პირებისთვის განკუთვნილ ადგილებში, სამედიცინო და ფარმაცევტულ დაწესებულებების საკუთრებაში არსებულ ტერიტორიაზე, ბენზინგასამართი, გაზგასამართი, გაზგამანაწილებელი სადგურების, აგრეთვე მათ საკუთრებაში არსებულ ტერიტორიებზე, სადაც ცეცხლსაშიში ნივთიერებები ინახება, სტადიონზე, რომელსაც ყავს ადმინისტრაცია, ან იმედია ყავს ადმინისტრაცია, გუშინაც საკმაოდ ბევრი მძიმე გამოხმაურება იყო რაგბის მატჩთან დაკავშირებით, როცა სერიოზული პრობლემები იქნებოდა ტრაფიკის შესვლაზე სტადიონზე, ეხლა კვლავ დაუბრუნდეთ თამბაქოს თემას. გამონაკლისი შემთხვევები. თამბაქოს მოწევა სად არის ნებადართული? ტაქსი და კატერი, ფიზიკური პირის სახლი, სამორინე, წინასწარი დაკავების იზოლატორი, ინშალა, პენიტენციურ დაწესებულებაში თამბაქოს კვამლის შემსწავლელ სპეციალიზებულ ლაბორატორიულ დანადგარში, სიგარაბარში, სტაციონარული ფსიქიატრიული და პალიატიური მკურნალობისთვის განკუთვნილ დაწესებულებებში, ხელმძღვანელის სპეციალური ბრძანების შემთხვევაში, ასევე აეროპორტის სატრანზიტო ზონაში თამბაქოს მოსაწევად გამოყოფილ სპეციალურ ადგილას. ეს ადგილები აუცილებლად უნდა დაიმახსოვროს რომ წევალება იმისათვის რომ რაიმე დაარღვევას არ ქონდეს ადგილი და ელემენტარულად არ მოუწიოთ ჯარიმის გადახდა და მაინც თუ წესი დაირღვა, უნდა იცოდეთ რომ დაგეკისრებათ შესაბამისი ჯარიმა. მაგალითად, შენობა ნაგებობაში ან და მის კუთვნილ ტერიტორიაზე თამბაქოს მოწევისათვის ჯარიმა 500 ლარია. განმეორების შემთხვევაში კი ის ორმაგდება. მრავალბინიანი სახლის სადარბაზოში, სახურავსა და ლიფტში მოწევისათვის კი ჯარიმა 50 ლარით განისაზღვრება. განმეორების შემთხვევაში ესეც გაორმაგებას ექვემდებარება. წესების დარღვევის შემთხვევაში დაწესებულება დაჯარიმდება 500 ლარით, განმეორების შემთხვევაში კი აქაც 1000 ლარამდე ავა უკვე ჯარიმის ოდენობა. საზოგადოებრივი ტრანსპორტის მძღოლი ტრანსპორტში მოწევისათვის 500 ლარიან ჯარიმას დაიმსახურებს, განმეორების შემთხვევაში აქაც გაორმაგებული ჯარიმის გადახდა მოუხდება. თუ კი ფიზიკური პირი საზოგადოებრივ ტრანსპორტში მოწევს, ის დაჯარიმდება 50 ლარით და სხვა შემთხვევაში უკვე 100 ლარით, თუ კი მეორედაც გაიმეორებს მსგავს შემთხვევას. ანა ქვეყნებზე რომელზეც ეხლა ვაპირებს საუბარს, ამ ქვეყნებში ეწევიან თამბაქოს, მაგრამ ალბათ გაცილებით ნაკლებად, მაგრამ მაინც. თუმცა ეს სოლიდური სააგენტო ამ შემთხვევაში სულ სხვა კრიტერიუმებით ახერხებს გააკეთოს ყოველწლიურად ეს რეიტინგი. The Economist Intelligence Unity მსოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებული ქალაქების სიას აქვეყნებს, ის სათავეშია სინგაპური. 116 ქულით, სწორედ ის დასახელდა საცხოვრებლად ყველაზე ძვირ ქალაქად. მეორე ადგილს 112 ქულით ინაწილებენ პარიზი და ციურიხი. შემდეგ მოდის ჰონკონგი და ოსლო და ასევე ჟენევა. ათეულში მოხვდნენ სეული, კოპენჰაგენი, თელ-ავივი და სიდნეი. აღსანიშნავია, რომ 2013 წელს საცხოვრებლად ყველაზე ძვირი ქალაქის სტატუსი ტოკიოს ჰქონდა. ბოლო კვლევით კი ის ათეულშიც აღარ ხვდება. ამასთან ათეულში შევიდა სიდნეი. The Economist-მა გამახსენა კიდევ ერთი მიზეზი თუ რატომ მიყვარს ევროპა, აგერ ბატონო, ევროპის საინვესტიციო ბანკი, სააქციო საზოგადოება ნავთობისა და გაზის კორპორაციას სესხს გამოუყოფს, რომელიც საქართველოში პირველი მიწისქვეშა გაზსაცავის მშენებლობას მოხმარდება. საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის სესხის გაცემაზე მთავრობამ თანხმობა უკვე განაცხადა. EIB მიწისქვეშა გაზსაცავს 100 მილიონი დოლარი დააფინანსებს. გაზის მიწისქვეშა საცავის მშენებლობა განხორციელდება თბილისის ახლოს, სამგორის სამხრეთი თაღის დაცლილ დამუშავებული ნავთობის საბადოზე. პროექტის ღირებულება წინასწარი შეფასებით 250 მილიონ დოლარს გადააჭარბებს და მასში 300 მილიონი კუბური მეტრი
ბუნებრივი აირის შენახვა იქნება შესაძლებელი. ასევე ევროპის საინვესტიციო ბანკი ტრანსანატოლიის გასადენის მშენებლობისთვის 932 მილიონ ევროს სესხს გამოყოფს. ამის შესახებ ინფორმაციას ინტერფაქსი საინვესტიციო ბანკის განცხადებაზე დაყრდნობით ავრცელებს. გასადენის მშენებლობისთვის სესხის გამოყოფის გადაწყვეტილება ევროპის საინვესტიციო ბანკის დირექტორთა საბჭომ 15 მარტს მიიღო და ბანკის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამი არ არის, ვინ იქნება სესხის ბენეფიციერი. გასადენის მშენებლობისთვის სესხის გამოყოფა უკვე EBRD-მას დაამტკიცა, მსოფლიო ბანკმა და ინფრასტრუქტურული ინვესტიციების აზიის ბანკმა. გასადენის მშენებლობის საერთო ღირებულება 8 მილიარდ 600 მილიონი დოლარია. ტრანსანატოლიის მრავალათასიანი მილსადენის საშუალებით შაჰდენიზის საბადოდან მოხდება გაზის ტრანსპორტირება საქართველოს თურქეთის საზღვრიდან თურქეთის დასავლეთით. კიდევ ამბავი, რომელმაც საკმაოდ შემაშფოთა ამ შაბათ-კვირას 2018 წელს ჩეჩნეთის რესპუბლიკის დედაქალაქ გროზნოდან თბილისის მიმართულებით პირდაპირი ფრენები დაიწყება. ამის შესახებ გროზნოს აეროპორტის დირექტორმა სულთან გამბულატოვმა რუსეთის სახელმწიფო საინფორმაციო სააგენტოსთან საუბარში განაცხადა, 2018 წელს თბილისსა და გროზნოს შორის პირდაპირი ავიარეისები დაიწყება. საერთო ჯამში ვგეგმავთ, რომ აპრილში გაჩნდეს ახალი მარშრუტები, მათ შორის დუბაის, ამანის მიმართულებით. ასევე იგეგმება ახალი ავიარეისები გროზნოსა და ისეთ ქალაქებს შორის, როგორიც არის სოჭი, დონის როსტოვი და სიმფეროპოლი. აი ამას ამბობს გროზნოს აეროპორტის დირექტორი. თბილისის საერთაშორისო აეროპორტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში კი აი რეგინფოს ამ მასალაზე განაცხადეს, რომ გროზნოდან თბილისის მიმართულებით პირდაპირი ავიარეისების შესრულებასთან დაკავშირებით არანაირი შეთანხმება არ არსებობს. რომელია ყველაზე პოპულარული მიმართულება და რამდენად კმაყოფილნი არიან შიდა ტურიზმით ქართველები მოგზაურობისას და რამდენად გაიზარდა ჯამში მათი ხარჯები. ბათუმის საკონტეინერო ტერმინალი 11 მეტრის წყალშიგის მქონე გემების მიღება შეძლებს. აგროეფექტი ევროპული კომპანიების პროდუქციის ოფიციალური დისტრიბუტორი გახდა. და კიდევ ერთი თემა, ვიდრე ანა ლაპიაშვილი შემომიერთდება, გახლავთ სწორედ ის, რომ ტურიზმი და არა მხოლოდ შიდა ტურიზმი საუბარია ჯამში გუდაურის ფაქტზე, რომელსაც მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ტურიზმის მიმართულების სახეები, ხელმძღვანელები და ანალიტიკოსები, ასევე ჩვენი თანაწამყვანი მაია სიდამონიძე ძალიან მნიშვნელოვან დროს დაუთმობენ ამ პრობლემის გასააზრებლად, რომ რეალურად ემოციურიდან სახ ინსტიტუციონალურ სისტემურ გადაწყვეტილებებისკენ გადავინაცვლოთ, საიმისოდ რომ გამოირიცხოს ყველანაირი პრობლემა მომავლისთვის და ინფრასტრუქტურული პრობლემები, რომელიც ჯერ კიდევ რჩება და რჩება ჭარბად ჩვენს კურორტებზე, ამაზეც ცხადია ყოველკვირეულად და ყოველდღიურად უნდა იყოს საზრუნი და არა მხოლოდ სოციალური ქსელის საშუალებით. გამიგრძელდა საკმარისია შიდა ტურიზმზე ინფორმაციას გაცილებით მეც და ხარისხიანს უკვე ანა ლაპიაშვილი მოგაქვთ. მე გამოვიყენებ შესაძლებლობას, რომ ხვალინდელი დღეც დავაანონსო, მაშინ მაია სიდამონიძის ძალიან საინტერესო რუბრიკა გელოდებათ, სწორედ გუდაურში გამართებულ მოვლენებთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა იყოთ ამ ყველაფრის საქმის კურსში და საქმიანი დილის დღევანდელი ბიზნეს სიახლეებით კი სულ რამდენიმე წამში ვიქნებით პირდაპირ ეთერში. შიდა ტურისტებს ხარჯები გაეზარდათ. საკრატის ცნობით 2017 წელს ტურისტების საშუალო თვიური ხარჯი 126 მილიონი ლარი იყო. ერთი ვიზიტის საშუალო ხარჯი კი 129 ლარს და 10 თეთრს შეადგენდა. 2016 წელს ეს მაჩვენებელი შესაბამისად 135 მილიონ 200.000-ით განისაზღვრებოდა და ხარჯის რაოდენობა ინდივიდუალურ შემთხვევაში 125 ლარი და 20 თეთრი ფიქსირდებოდა. გასული წლის განმავლობაში ყველაზე მაღალი საშუალო თვიური ხარჯები მესამე კვარტალში იყო და 198 მილიონ ლარს უტოლდებოდა. თვიური ხარჯების
სტრუქტურაში ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, თითქმის 42 მილიონი ლარი აქვს საყიდლებს. მეორე ადგილზე კვება 33.5 მილიონი ლარით, მესამეზე კი სხვა ხარჯებია ჯამში 28 მილიონი ლარით. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ვიზიტებით ძალიან კმაყოფილია გამოკითხულთა 33.3% და 59.9% არც კმაყოფილი და არც უკმაყოფილოა. ძალიან უკმაყოფილოები აღმოჩნდნენ 14.3% მოგზაურებისა, გამოკითხულთა 4% შეადგენდა სწორედ მათ ნაწილს. 2017 წელს საქართველოში განხორციელებული ვიზიტების საშუალო თვიური რაოდენობა კი ჯამში 1.53 იყო. ცალკე რეიტინგია პოპულარული ადგილებისა აჭარა შიდა ტურისტებისათვის ერთ-ერთ ყველაზე მონახულებად რეგიონად სახელდება. ისევ სახსრების მონაცემებით 2017 წელს აჭარაში ვიზიტების რაოდენობამ 136.100 შეადგინა, რაც ჯამური ვიზიტების თითქმის 13%-ია. ამ მაჩვენებლით ავტონომიური რესპუბლიკა ტოპ 3-ულშია თბილისის და იმერეთის შემდეგ. აღსანიშნავია, რომ მნიშვნელოვანია ზრდა წლიურ ჭრილშიც. 2016 წელს რეგიონს 100.500 შიდა ვიზიტორის სტუმრობდა, მთლიანი ვიზიტორების 11.9% სწორედ შიდა ვიზიტები იყო. 2017 წელს კი 87.500 სწორედ აჭარაში განხორციელებული ვიზიტი ფიქსირდებოდა. მთლიანი ვიზიტორების ჯამში თითქმის 10%. ბერლინის საერთაშორისო ტურისტულ გამოფენაზე ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ მედიის წარმომადგენლებისათვის სპეციალური პრეზენტაცია გამართა. ღონისძიებას 30-ზე მეტი ტელევიზიის, გაზეთის და ონლაინ გამოცემის წარმომადგენელი ესწრებოდა. ადმინისტრაციის წარმომადგენლები სხვადასხვა საერთაშორისო მედია პარტნიორებს და საპარტნიორო ორგანიზაციებს შეხვდნენ. მათ შორის იყვნენ Euronews, Eurosport, Discovery Channel, National Geographic და ასე შემდეგ. გერმანული მედიის წარმომადგენლები განსაკუთრებით ქართული ღვინით და სამთო ტურიზმით დაინტერესდნენ. ისევ აჭარისკენ ვინაცვლებთ, ბათუმის საკონტეინერო ტერმინალი 11 მეტრის წყალშიგის მქონე გემების მიღება შეძლებს. ბათუმის საზღვაო ნავსადგურის ინფორმაციით, ნავსადგურის აკვატორიაში და ფორვარტერში ფსკერ-დაღმავალებელი სამუშაოები წარმატებით არის დასრულებული. სამუშაოების წარმატებით განხორციელება კი, როგორც თავად აცხადებენ, არა მარტო ბათუმის საზღვაო ნავსადგურის აკვატორიის და ნავმისადგომების საპროექტო სიღრმეების შენარჩუნებას შეუწყობს ხელს მრავალი წლის განმავლობაში, არამედ მნიშვნელოვნად ზრდის საოპერაციო შესაძლებლობებს და ის უზრუნველყოფს მომსახურების კონკრეტულ უპირატესობებსაც. USAID-ის დახმარებით შეძენილი ფაროსანას მოსაზიდი ხაფანგები უკვე საქართველოშია. მავნებლის დასამარცხებლად $3.5 მილიონი პირველი ნაწილი შეძენილია ფაროსანას მოსაზიდი 10,005 ხაფანგი, რომელიც სურსათის ეროვნულ სააგენტოს უკვე გადაეცა. ხაფანგები ამერიკის კომპანია დრისის მიერ არის დამზადებული ამერიკის სოფლის მეურნეობის ტექნოლოგიებზე დაყრდნობით, რაც მონიტორინგის საუკეთესო საშუალებას იძლევა. საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის DCFTA საინფორმაციო ცენტრის ბენეფიციარი აგროეფექტი კი ევროპული კომპანიების პროდუქციის ოფიციალური დისტრიბუტორი გახდა. კონკრეტულად შეთანხმება პროდუქციის იმპორტის შესახებ ესპანურ ანტონიო ტარაზონასა და ლიტვურ კომპანიასთან შედგა. ცენტრის მიერ მიწოდებულმა ინფორმაციამ კომპანიას შესაძლებლობა მისცა ევროკავშირის სტანდარტების დანერგვა დაეწყო და სისტემატურად გადაემზადებინა თანამშრომლები და შესაბამისი მენეჯმენტი. ხუდონჰესით კიდევ ერთი ინვესტორი დაინტერესდა კორეული ესქი კომპანიის დელეგაციას ელექტროენერგეტიკული ბაზრის ოპერატორმა უმასპინძლა, სადაც განაცხადეს, რომ სწორედ ხუდონის ჰიდროელექტროსადგურთან დაკავშირებული საკითხების განხილვა მოხდა. ეს პოტენციურ ინვესტორებს ელექტროენერგეტიკული ბაზრის ახალი მოდელის პერსპექტივები წარუდგინა. ხუდონჰესის პროექტის ინვესტორი კომპანია ტრანსელექტრიკა კომპანიის წარმომადგენელმა განაცხადა თემაზე კომენტირების არის სურვა თემაზე კომენტირება, არაერთი განხილვის მიუხედავად პროექტის განხორციელების დაწყება კი ამ დრომდე ვერ ხერხდება. მოსახლეობის წინააღმდეგობასთან ერთად კიდევ რა საკითხზე ვერ ხერხდება შეთანხმება, ამასთან დაკავშირებით არც მთავრობის წარმომადგენლები და არც შესაბამისად ინვესტორი კომპანიები ღიად არ საუბრობენ. ბიზნესი ახლებს ამით ვასრულებთ, ამ ეტაპზე წინ კიდევ ბევრი საინტერესო გელოდება, თუმცა ახლა დრო არის, რომ საავტო მიმოხილვა მოვისმინოთ გიორგისგან.
ეროვნული ბანკის ინფორმაციით გასული კვირა დოლარმა გამყარებით დაასრულა. ლარი დოლარის ხული 2 ლარსა და 54-ზე შეჩერდა პოზიციები ეროვნულ ვალუტასთან დათმო ევრომ 3 ლარი და 1 თეთრი, ლირას საფასური 62 თეთრი, ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 51 თეთრი გახლავთ. საქართველოში ფულადი გზავნილების სახით გადმორიცხული თანხები ძირითადად საზღვარგარეთ დასაქმებულ ემიგრანტებზე მოდის, ეს კარგად იცის ჩვენმა მაყურებელმა და ყველაფერს კი ახლა უფრო დეტალურად ნახავს ჩვენს გრაფიკაზე. 2018 წლის იანვარ-თებერვლის მონაცემებით ფულადი გზავნილების სახით ევროკავშირის ქვეყნებიდან 78 მილიონი დოლარი გადმოირიცხა, ხოლო რუსეთიდან 64. იანვარ-თებერვალში ჯამში 224 მილიონი დოლარი გადმოირიცხა. რომლის 35% ევროკავშირის ქვეყნებზე, ხოლო 29% რუსეთზე მოდის, მესამე ადგილზეა ისრაელი 11%-იანი წილით, შემდეგ მოდის შეერთებული შტატები და თურქეთი 8%-იანი წილით, საუბარია 19 მილიონ დოლარზე, 2017 წელს ევროკავშირიდან 428 მილიონი დოლარი, ხოლო რუსეთიდან 455 დოლარი გადმოირიცხა, რუსეთის წილი გზავნილებში 2013 წლიდან მცირდება. და ბოლო 5 წელიწადში ფაქტობრივად განახევრებულია ევროკავშირიდან გზავნილებს კი ზრდის ტენდენცია შენარჩუნებული აქვს, ასევე 2014 წლიდან სწრაფად იზრდება ისრაელიდან გადმორიცხული თანხები და შესაბამისად ისრაელის წილი გზავნილებში, ისრაელის წილი 2013 წელს 1% იყო, ხოლო 5 წლის თავზე თითქმის კი არა და 11%-ია უკვე. საქართველოს საფონდო ბირჟაზე ლევან თაღიაშვილთან ერთად ვშრომობთ ამ მიმართულებით და დავხვეწთ იმედია ყოველკვირეულ ინფორმაციას თუ რა ხდება საქართველოს საფონდო ბირჟაზე, იქნება ეს ფეთქვა გაძლიერდეს და უფრო ძლიერადაც, მიუხედავად საკმაოდ მძიმე ინსტიტუციური პრობლემებისა, სხვათა შორის ყველა ამ პრობლემის გაშლას ვაპირებთ. აი ესეთში ჩატარებული დისკუსია იყო ძალიან საინტერესო ინსპირაცია ამ ყველაფრისთვის, მადლობა მათ კიდევ ერთხელ. ისე ამ კვირაშიც არაფერი განსაკუთრებული არ მოხდა საქართველოს საფონდო ბირჟაზე. 9-დან 16 მარტამდე მხოლოდ ერთი გარიგებაა განხორციელებული ლარში. სააქციო საზოგადოება საქართველოს ბანკმა 260 აქცია გაყიდა და თითეული მათგანის ფასი 98 ლარი იყო. ამჟამად საქართველოს საფონდო ბირჟის ოფიციალური საიტის მონაცემებით საქართველოს ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია 2.5 მილიარდ ლარზე მეტ შეადგენს, მაშინ როცა იდენტური მონაცემები მთლიანი საფონდო ბირჟის 28 თებერვლისთვის 2 მილიარდ 800 მილიონი გახლდათ. როგორც ხედავთ, ბირჟაზე წარმოდგენილი ერთი კომპანიის კაპიტალიზაცია მთლიანი ბირჟის 90%-ს აჭარბებს, რაც ბაზარზე დადებითად ნამდვილად ვერ მეტყველებს. 7 დღის განმავლობაში დოლარში განხორციელებულ გარიგებებში მხოლოდ საქართველოს სალიზინგო კომპანია ჩაერთო და 45 აქცია გაყიდა, თითეული 1025 დოლარად, საბოლოოდ უცხოურ ვალუტაში მომხდარი გარიგებების ღირებულება 46142 დოლარი შეადგინა. ბოლო კვირა დიდად არც არასაბირჟო გარიგებებს წყალობდა, 5 გარიგება შედგა არასაბირჟო, აქედან 2 ეროვნულ ვალუტაში, 3 დოლარში, ლარში გარიგება ტრაქტებმა დადო, სააქციო საზოგადოება, მოცულობა 1421 აქცია, ჯამური ღირებულება 1421 აქცია, აი რაც შეეხება დოლარს, აქ M კვადრატი უძრავი ქონება და სააქციო საზოგადოება ნიკორა ტრეიდი აქტიურობდნენ და 610 აქცია გაყიდეს. ჯამური ღირებულებით 647964 დოლარი. ამ ორი კომპანიის ჯამური კაპიტალიზაცია არა ამოცემული ვებგვერდზე, რადგან მათ ობლიგაციები აქვთ მხოლოდ განთავსებული და ბოლოს საქართველოს საფონდო ბირჟის ინდექსი ბოლო მონაცემებით არის 223.94 პუნქტი. ეს არის ის რეალობა, რაზეც JSX-ი იმყოფება. ამინდის პროგნოზის დროა, მას ანალაპიაშვილი გაგაცნობთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით 20 გრადუს აღემატება დღის განმავლობაში ტემპერატურული მაჩვენებები, მხოლოდ რამდენიმე ქალაქია გამონაკლისი და ამასაც რამდენიმე წამში გეტყვით. გარემოს ეროვნული სააგენტო ვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში სამხრეთიდან გადმონაცვლებული თბილი ჰაერის მასებით არის განპირობებული, მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, უმეტესად უნალექო ამინდი და ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 22 გრადუსი იქნება, ბათუმში დღის განმავლობაში 23 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთში მთლად 24
გრადუსი ამოსალოდნელი, ისევე როგორც ფოთში. ქუთაისში 25 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 23, ოზურგეთში დღის განმავლობაში ასევე 25 გრადუსი დაფიქსირდება და ონში 19. გორში 22 გრადუსის ველოდებით, ცხინვალში 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი, მარნეულში კი 22 გრადუსი დაფიქსირდება. რუსთავში 21 გრადუსი ამოსალოდნელი, ახალციხეში 18, ბორჯომში შედარებით გრილა და 18 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 13, ახალქალაქში ასევე 13 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში კი 10. თელავში მაქსიმალური ტემპერატურა 21 გრადუსი იქნება, დედაქალაქს რაც შეეხება, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს თბილისში, სუსტი ქარიც იქნება, თუმცა ჰაერი მაინც 21 გრადუსამდე გათბება დღის განმავლობაში. დარწმუნებული ვარ, მაყურებელი ზუსტად მიხვდა ჩვენი დღევანდელი ფონის მიზეზს, 40 და 10 და 100 საამაყო ბიჭები, ქართველები, ადამიანები, აი ყველაფერი საუკეთესო რაც შეიძლება თქვა საქართველოს მორაგბეთა ნაკრებზე, რომელმაც ევროპის ფინალურ შეხვედრაში რუმინეთი 25-16 დაამარცხეს, შეხვედრა დინამო არენაზე გაიმართა. სოციალურ ქსელში იწერებოდა ბევრი უკმაყოფილება, ვიდრე კარი ყველასთვის არ გაიღო. ბილეთების შესვლასთან დაკავშირებით შექმნილ პრობლემებზე, ალბათ ადმინისტრაციამ დინამოსი უნდა მიაქციოს ამას ყველაფერს ყურადღება. ბორჯღალოსნები ანთიმოზივერიელის თასის მფლობელებიც გახდნენ, ევროპის ჩემპიონებიც ვართ. დღევანდელი მატჩი საუკეთესო მოთამაშედ კი გოგი თხილაიშვილი დასახელდა. მატჩის დაწყებამდე გუშინ ჰიმნის შესრულების დროს მოედანზე ბორჯღალოსნები მაისურებით გამოვიდნენ, რომელზეც ოკუპირებულ ცხინვალში გარდაცვლილი არჩილ ტატუნაშვილის გვარი ეწერა. ბურთის გათამაშება, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. ასეიშვილი სულაღაც კიდევ ერთი ლელო კარლენ ასეიშვილის მიერ გატანილი. პირველი მოძრაობით ვერა, მაგრამ მეორე მოძრაობით რისი უფლებაც ჰქონდა, კიდევ ერთი ლელო ვორცები პარლამენტის თავმჯდომარე. დიას პარლამენტის თავმჯდომარე გახლავთ. ერთი ერთს მიცეს, მეორე მეორეს. აქტოვანებული გულშემატკივარი, აქტოვანებულები ვარ. ჩვენების კარგი თამაში. ბოლო თამაში ერთი მნიშვნელოვნად სამე ტაიმზე მოხდება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა რომ რაგბს უყურებთ და გულშემატკივრობთ, რომ გიყვართ არაჩვეულებრივი თამაში და რომ ჩვენთან იყავით ამ ხნის განმავლობაში. თქვენ უკვე არჩილ ტატუნაშვილის ოჯახს BMG-ის სახელით მე კიდევ ერთხელ უსამძიმრებ იმ უმძიმეს დროებას და ყოფას, რომელშიც ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში არიან ისინი ჩავარდნილნი. ყოველგვარი პროგნოზისგან თავ შევიკავებ. გარდა ერთისა, რომ რუსეთის ფედერაციაში მორიგი ურთულესი და უმძიმესი არჩევნები დასრულდა, რომლის პროგნოზირება წარმოუდგენელი იყო, დასრულდა ისე, როგორც არ დასრულებულა არასდროს და შემდეგი 6 წლის განმავლობაში იქნება ზუსტად ისე, როგორც იყო ბოლო 22 წლის განმავლობაში. თუმცა ერთი ვიცი, გუშინდელი არჩევნების დასრულების შემდეგ რატომღაც მგონია უკვე, რომ არჩილ ტატუნაშვილის ოჯახს სულ მალე რამდენიმე დღეში ან საათში მიეცემა საშუალება საკუთარი ოჯახის წევრი მთელ საქართველოსთან ერთად დაიდიროს. ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას, გავიდეთ რეკლამაზე, მალე დაგიბრუნდებით. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი აისი ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ფასდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა. შეხედე სამყარო სახლებურად.
თქვენთვის მხოლოდ კაპიტან პლუსისგან 24 აპრილიდან 28 აპრილის ჩათვლით დაუვიწყარი ქართული დღეების ნონ-სტოპ გართობა ანტალიაში. გაემგზავრეთ პირდაპირ რეისით და ესწარით სუხიშვილების ასაფართის და ქართული შოუ-ბიზნესის ვარსკვლავების გალა კონცერტს. დაგვიკავშირდით 242-40-40. რთული და დამღლელი დღის შემდეგ მე ვიცი, რომ საღამოს სასიამოვნოდ გავატარებ. მიუხედავად დიდი არჩევანისა, მე მაინც ვახერხებ შევარჩიო ნატურალური და ჯანსაღი რძის პროდუქტები ჩემი ოჯახისთვის. ოჯახი, ეს ბედნიერებაა. ჩემი ოჯახის ბედნიერება კი ქობულეთურის რძის პროდუქტებია. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. გრანდიოზული აქცია Digital TV-სგან. მაღალ რეიტინგული არხებით თვეში სულ რაღაც 8 ლარიდან. ჩაერთე Digital TV-ში უფასოდ და უყურე მსოფლიოში საუკეთესო ტელეარხებს მაღალი ხარისხით. დაგვიკავშირდით ნომერზე 032 205 12 12. ინსტალაცია უფასოა. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. იმკო, შექმენი სამყარო, შენივე ხელით. საქართველომ რთული და გრძელი გზა გაიარა, სანამ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებმა ევროკავშირში უვიზო მიმოსვლის უფლება მოიპოვეს. ეს გზა ერთად გავიარეთ და შედეგიც ჩვენი საერთო მონაპოვარია. ვიცოდეთ, ამ მონაპოვარს გაფრთხილება სჭირდება. უვიზო მიმოსვლის წესების დარღვევას მოყვება იძულებით დაბრუნება, ფულადი ჯარიმა და ქვეყანაში შესვლის აკრძალვა. ხოლო ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები ვეღარ ისარგებლებენ უვიზო მიმოსვლის რეჟიმით. ამის გამოწვევა ნებისმიერ ჩვენთაგანს შეუძლია. ეს შეეხება ყველა ჩვენგანს. ჩვენი მომავალი ჩვენივე ხელშია. დაიცავი უვიზო მიმოსვლის წესები. წარმატება პირველ რიგში ძიმე თავდაუზოგავი შრომაა. საყვარელი საქმისთვის დაღვრილი ოფლი, რომელიც იფასდება. წარმატება კეთილდღეობის სატრიუმფო. აგურ-აგურ უნდა აშენო. წარმატებული არჩევანი. BMG წარმოგიდგენთ. კრეატიული ბიზნეს იდეა სწრაფ შედეგს აღწევს. ორშაბათის ნარატივით მამოტივირებელ დიალოგს სტუმრების ბლოგში ვმართავთ. ანა ნანა ჩიკვილაძე დიზაინერი და ბარბარე გალდავა სტარტაპის კარაველა დამფუძნებელი ამბის თხრობით. ეს ქალების ნარატივია. ვანცალ აღიძესთან ერთად. გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. ნიშნავენ თუ არა არამიზნობრივად პაციენტებს მედიკამენტებს. ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენელთა ასოციაცია ფარმაცევტულ კომპანიებს არაეთიკურ ქმედებებში ადანაშაულებს. რა ინიციატივაზე მუშაობს ასოციაციამ? დეტალები საქმის გურში. საქართველოს სივრცითი მოწყობის და მშენებლობის კოდექსის მსჯელობას პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი იწყებს. რა შენიშვნები და რეკომენდაციები ექნება კომიტეტს? საქმის გურში ზუსტად 15 საათზე ჩაგაყენებთ. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4 შაბათი პოლიტმეტრი, 5 შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი ток-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები ინგა გრიგოლია, აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ დიანა ტრაპაიძე,
ნინო ჟიჟილაშვილი, ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები ლევან ჩხაიძე, ვეხედავთ ეხლა კადრში თუ რანდება ვახო სანაია, ისმოდა ძლიერი აფეთქების ხმა, ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა, 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. პარასკევს ფინანსთა მინისტრმა ახალი პროექტი წარადგინა, რომელზე მუშაობამაც საქართველოს დაიწყო, რომელიც აბრეშუმის გზის ერთიან ციფრულ ბაზართან ჰარმონიზაციას ითვალისწინებს. პროექტის მიზანია საქართველოს როგორც თანამედროვე აბრეშუმის გზის ეპიცენტრში მდებარე სახელმწიფომ დააჩქაროს ქვეყნის განვითარება ციფრული მიმართულებით, რათა საქართველოს ვაჭრობის ელექტრონულ ტექნოლოგიებში რეგიონის ლიდერი გახდეს და მთავარი მოთამაშე ქვეყანა. ამასთან დაკავშირებით მუშაობა გრძელდება, ჯერ მთლიანი ბაზა შესაქმნელია. მიხეილ ბატიაშვილს ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორს მასპინძლობ საქმიან დილაში, რომელიც ასევე ესწრებოდა ამ პრეზენტაციას და ჩართული იქნება შესაბამისად ამ პროექტში. ის პირდაპირ ეთერში გვერდება საქმიან. მიშამი მოგესალმები დილამშვიდობის. ძალიან აქტიური კვირა იყო, გამომდინარე იქიდან, ეხლა BTU ნამდვილად არ უჩივის აქტივობას, მაგრამ გასულმა კვირამ მე მგონი ყველა რეკორდი მოხსნა. ყოფილი ფინანსთა მინისტრი, დღევანდელი ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის ლექცია იყო, რომელიც BMG-ს პირდაპირ ეთერში ჰქონდა. თქვენი პირადი ჩართულობა და აქტივობა ჯიტაში და მამუკა ბახტაძესთან ერთად ერთობლივი ღონისძიება, რომელიც ციფრულ აბრეშუმის გზას უკავშირდება. აი ამ უკანასკნელზე მიშა თუ შეიძლება ცოტა მეტი რომ გითხრათ. ეს აქტივობაც, რაც თქვენ აღნიშნეთ, გიორგი, სწორედ იმას მიანიშნებს, რომ ტექნოლოგიები რამდენად მნიშვნელოვანი თემაა და რამდენად აქტუალური თემა. ეხლა რაც შეეხება ამ პროექტს, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. რამდენიმე ციფრის მოყვანით დავიწყებ საუბარს. დღეს მაგალითად, როდესაც ლაპარაკობენ იმაზე, რომ ციფრული ეკონომიკა არის ერთ-ერთი გამსაზღვრელი, დღევანდელი მონაცემებითაც რო ავიღოთ, დაახლოებით მთელი ჯამი ციფრული ეკონომიკაში რაც იქნება, დაახლოებით შეადგენს 8 ტრილიონს ამერიკულ დოლარს, რაც მართლა წარმოუდგენელი ციფრი, ანუ დაახლოებით ეს არის მთელი მსოფლიოს ეკონომიკის 11% უკვე და რომელსაც უკვე პროგნოზირებენ, რომ უახლოეს წლებში დაახლოებით 25%-საც გადააჭარბებს. ეხლა თვითონ რაც შეეხება იმას, რატოა საუბარი, რატო უნდა დაიწყოს საქართველოში აქტიურად ამ მიმართულებით მუშაობა. იგივე მონაცემებზე რო ვისაუბროთ, დაახლოებით 5-6 წელიწადში ჯამში ინფორმაციული მოცულობა, რომელიც ტექნოლოგიებს შეეხება, დაახლოებით ესეთ რიცხვზე საუბრობენ, რომელიც შეადგენს 140 ზეტაბაიტს, ანუ ეხლა მე განმარტავ რატო საუბრობ ამაზე, რომელიც არის მართლა წარმოუდგენელი რიცხვი, დაახლოებით ერთმა მოწყობილობამ რომ გაატაროს სამხელა მოცულობა 450 მილიონი წელიწადი ჭირდება, ანუ უახლოეს პერიოდში საუბარია იმაზე, რომ მართლაც შეიქმნება ისეთი მომავლის ეკონომიკა, რომელიც დღევანდელი იგივე დავოსის ფორუმზე რაზეც საუბრობდნენ, სოფლიო გამოცემები იგივე ეკონომისტი რაც წერს და ყველა ესეთ მათ შორის Forbes-იც საუბრობენ იმაზე, რომ უახლოეს პერიოდში ინფორმაცია გახდება ისეთივე რესურსი, როგორიც არის ნავთობი. ანუ ინფორმაცია არის მართლაც ხვალინდელი ნავთობი, რომელიც ამოუწურავია, რომელიც კიდე მოცულობაში გაიზრდება და იგივე ნებისმიერი დიდი ტექნოლოგიური კომპანიის რაც ვახსენეთ და სხვადასხვა საერთაშორისო კონფერენციებში საუბრობენ იმაზე, რომ რა უნდა გააკეთონ ქვეყნებმა იმისთვის, რომ ეს იყოს ყველაფერი როგორც ხელმისაწვდომი ერთი ისევე ეკონომიკის დამხმარე განვითარებელი. ეხლა რა როლი შეიძლება საქართველოს მითამაშოს ამ კუთხით?
ანუ თუ საუბრობთ იმაზე, რომ დაახლოებით 5-6 წელიწადში ინფორმაცია იქნება მომავლის ნავთობი, ანუ ძირითადი ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა, ამ მიმართულებაზე საკმაოდ აქტიურად, საკმაოდ დიდხანს მუშაობდით საქართველოს ფინანსთა მინისტრთან ერთად, რომელიც ასევე არის აბრეშუმის გზის მთავრობის სპეციალური წარმომადგენელიც და გაჩნდა იდეა, რომ რატო არ განვავითაროთ რეგიონში, საქართველოში ის შესაძლებლობები, რომელიც დაეხმარება იგივე აბრეშუმის გზის ქვეყნებთან, რომელიც მართლაც უნიკალურ შესაძლებლობას იძლევა საქართველოსთვის, რომ ეს ტექნოლოგიები განვითაროთ, რომელიც დღეს, როდესაც საუბრობდნენ, რომ იგივე საქართველოში, როდესაც იწყებოდა საუბარი ნავთობსადენის გაყვანაზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო თავის დროზე, ეხლა შეგვიძლია ვისაუბროთ ხვალინდელ დღეზე, როდესაც ინფორმაციის გაყვანა დაკავშირება აბრეშუმის გზის ქვეყნებთან შეიძლება შევადაროთ იგივე დონის პროექტს, როდესაც საუბარი იყო ნავთობსადენის გაყვანაზე. გეგმებზე და დეტალური ინფორმაცია თუ შეგიძლიათ გაგვიზიაროთ, რა პლატფორმის გამოყენებას გეგმავთ, რა ინფორმაციული ან პროგრამული სისტემების გამოყენებას გეგმავთ, ვინ იქნებიან უშუალოდ ჩართულები ამ პროექტის მომზადებაში? მსგავსი დეტალები თუ არის უკვე ცნობილი და თუ შეგიძლიათ რომ ჩვენ და მაყურებელს გაგვიზიაროთ. პირველ რიგში ეს მუშაობა მიმდინარეობს რამდენიმე მიმართულებით. პირველი ეს არის თავისთავად ტექნიკური შესაძლებლობების გაჩენა, რომელიც იგივე ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში უკვე პირველი ნაბიჯები გადადგმულია. ანუ ამის ტექნოლოგიური აღჭურვა ფაქტიურად ჩვენ რამდენიმე ლაბორატორიაში უკვე ნაწილი განხორციელებული და ნაწილი კიდევ განხორციელდება. ეს არის პირველი ეტაპი, რომ ტექნიკურად იყოს ეს შესაძლებელი. მეორე მნიშვნელოვანი ნაწილი ეს არის საერთაშორისო პარტნიორები, იმიტომ რომ ესეთი დიდი პროექტის განხორციელება, იგივე როდესაც ნავთობსადენზე იყოს საუბარი, ბრიჯ პეტროლიუმის გარეშე ფაქტობრივად ეს წარმოუდგენელი პროექტი იყო. ამიტომ აქტიურად მიმდინარეობს მოლაპარაკება. სპონსორინგი იქნება მათი მხრიდან მნიშვნელოვანი საკითხი. რაც შეეხება უშუალოდ იმ ადამიანებს, ვინც მომზადებაში იქნებიან ჩართულები, გულისხმობ კადრებს, რომლებიც იქნებიან პრინციპში შემქმნელები მთელი ამ პლატფორმის. გეგმავთ თუ არა რომ საქართველოს რესურსით გააკეთოთ ეს ყველაფერი თუ აპირებთ მოიწვიოთ ვინმე იმისათვის რომ ტექნიკური დახმარება მიიღოთ მათგან? აი ეს რაც ვახსენეთ, საერთაშორისო კონსორციუმის შექმნა ძალიან მნიშვნელოვანია. და ჩვენ ვნახავთ აპრილში უკვე ფაქტიურად მოლაპარაკება დასრულებული ერთ-ერთ ტექნოლოგიურ მსოფლიო გიგანტ კომპანიასთან და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ თქვენ რაც ახსენეთ, რომ ესეთ მსოფლიო ლიდერ კომპანიასთან ერთად იგივე ქართველი სპეციალისტების მუშაობა, რომ ეს არა მარტო დაეხმარება იმას, რომ ეს პროექტი რეალობაში განხორციელდეს და იხილოთ მართლაც სწრაფად ამის შედეგები, არამედ იგივე ქართველი კადრები გაჩნდნენ, რომელიც სწორედ ესეთ ლიდერ კომპანიასთან იმუშავებენ, ეს არის უზარმაზარი გამოცდილება. ეს არის მართლაც უნიკალური შესაძლებლობა, რომ ეს ეხება როგორც ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტებს, ისე სხვა დაინტერესებულ მხარებს, რომელიც ამ პროექტში იქნებიან ჩართულები, რომ სწორედ ესეთ კომპანიასთან ერთად შეიქმნას ჯერ ამ კომპანიას ვერ დაგვისახელებთ ბატონო მიხეილ. ფაქტიურად აპრილის თვეში ჩვენ ვარაუდობთ, რომ სადღაც 20 აპრილამდე საბოლოო ეტაპები იქნება დასრულებული და აპრილის ბოლომდე ჩვენ ვიხილავთ მართლაც ერთ-ერთ მსოფლიო ლიდერ კომპანიას, რომელიც სათავეში ჩაუდგება ამ კონსორციუმს და უკვე ფაქტიურად მაისის დასაწყისიდან დავიწყებთ ამ პროექტის განხორციელებას, პირველი ნაბიჯების, რომელიც როგორც ვახსენეთ, უკვე დღესაც მიმდინარეობს სამუშაოები იმისთვის, რომ როგორც ვახსენეთ, რეგიონში საქართველოს დაიწყოს ადგილის დამკვიდრება ციფრული ტექნოლოგიების. და ჩვენ ამისთვის ზადავართ რეზუმირებისთვის კიდევ ერთი კითხვა, რაც მაქვს თქვენთან არის ის, რომ თქვენ ახსენეთ, რომ PTU ამისთვის მზად არის. რამდენად მზად არის ასევე ქვეყანა საიმისოთ, რომ რეგიონში ანგარიშის გასაწევი მოთამაშე გახდეს, მზად იყოს ინფრასტრუქტურულად, განათლების დონით და კადრებით ცხადია. აი ეს მაინტერესებს თქვენ. რა თქმა უნდა, გეთანხმები გიორგი, მაგრამ რას თავარია, უნდა ნაბიჯი უნდა გადავდგათ, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და უნდა დავიწყოთ მომზადება ეტაპობრივად და როგორც ვახსენეთ, აქ კონსორციუმის არსებობა, რომელიც სხვა ესეთი ლიდერი ორგანიზაციებით შეივსება ასევე ეტაპობრივად მიგვანიშნებს სწორედ იმაზე, რომ იგივე როდესაც ესეთ კომპანიებს ველაპარაკებით, მათ ჯერათ, რომ საქართველოს, იმიტომ რომ ისინი გარდა იმისა, რომ არჩევანს არ გააკეთებდნენ საქართველოზე, მით უმეტეს საუბარი იმაზე, საკმაოდ დიდი რესურსების მოზიდვაზე საქართველოში და თავისთავად გარდა იმისა, რომ არ იყოს ინტერესი, რომ საქართველო გადაიქცეს როგორც რეგიონში ლიდერად ამ მიმართულებით, თავისთავად რომ ამაში პერსპექტივას არ ხედავდნენ იგივე კადრების განვითარება
განვითარებით, იგივე მომავალი შესაძლებლობებით. თავისთავად თუ ჩვენ შეიძლება სამხრივად საუბრობდეთ ამაზე, მაგრამ როდესაც ესეთი ტექნოლოგიური გიგანტები უკვე ესეთი ვთქვათ სერიოზულ დონეზე მიმდინარეობს საუბრები და მალე ვიხილავთ მათ, მიგვანიშნებს იმაზე, რომ ეგ ყველაფერი რეალურია, ეს ყველაფერი შესაძლებელია. თავარია თავისთავად ეხლა დაუღალავი შრომა ყოველდღიურ რეჟიმში და თავისთავად უკვე ეს ტექნიკური შესაძლებლობის გაჩენის შემდეგ და კონსორციუმის შექმნის შემდეგ უკვე საუბარი იმაზე მეზობელ ქვეყნებთან ერთად რომ როგორ დავიწყოთ რაც შეიძლება აქტიური თანამშრომლობა და სწრაფად ვიხილოთ ის შედეგები რომ შესაძლებლობა მოგვეცეს რომ აბრეშუმის გზის ქვეყნებს შორის ძალიან სწრაფად ვიხილოთ ესეთ ტექნოლოგიური კავშირი რომელიც გარწმუნებთ რომ ძალიან ბევრი მიმართულებით დაეხმარება სწორედ ამ ქვეყნების ეკონომიკას. თქვენ არასახელად ჯერ კომპანიას რომელთანაც მიმდინარეობს მოლაპარაკებები და დარწმუნებული ვარ რომ მენდელის მაყურებელი მას აუცილებლად შეიტყობს უკვე აპრილის მიწურულს, მაგრამ მაინტერესებს რა იქნება სახელმწიფოს ჩართულობა, დაჭირდება თუ არა სახელმწიფოს მხრიდან რაიმე თანხების გამოყოფა, რამდენად იქნება პროექტში უკვე უშუალოდ ვთქვათ სახელისუფლებო მმართველობა ჩართული, იმიტომ რომ ახსენეთ სხვა ქვეყნები, რომლებიც შესაბამისად აბრეშუმის გზას უკავშირდება. თუ ეს მოხდება კომპანიისა და სახელმწიფოების თანამშრომლობა, აი რა ფორმატით გეგმავთ რომ მომავალში თვითონ ეს პლატფორმა იყოს წარმოდგენილი? რა თქმა უნდა ეს უნდა მოხდეს ყველა მხარის თანამშრომლობით. იგივე პრეზენტაცია პარასკევს რომელიც მათ შორის თანხობრივი თანამონაწილეობით? ჯერ ცოტა ადრე ამაზე საუბარი, იმიტომ რომ დღევანდელი ნაბიჯები რო გადავდგათ, ამის რესურსი გაგვაჩნია, ანუ პირველი ნაბიჯებისთვის რეალურად არსებობს ამისი. უნივერსიტეტს თუ ტექნიკური შესაძლებლობები დღეს უნივერსიტეტს გააჩნია მაგალითად ეს რო დაიწყოს. როდესაც საუბრობთ იგივე პარტნიორ გლობალურ კომპანიებთან, მათ გააჩნია ტექნოლოგიური შესაძლებლობები, რომელსაც ერთად განავითარებთ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის სახელმწიფოს ჩართულობა, იმიტომ რომ იგივე რეგიონში თქვენ ციცით არსებობს აბრეშუმის გზის ქვეყნების ისა ფორუმი, რომელიც ყოველწლიურად იმართება, არის მუდმივად კავშირები ამ ქვეყნებს შორის და თავისთავად სახელმწიფოს აქტიური პოზიცია ამ მიმართულებით, რომ ეს მიმართულება განავითაროთ და ეს უკვე გამოჩნდა პარასკევს, როდესაც ერთობლივი პრეზენტაცია ქონდა, მიგვანიშნებს იმაზე, რომ ეს ერთობლივი თანამშრომლობა, როდესაც ტექნოლოგიური გიგანტები, უნივერსიტეტები, ანუ საგანმანათლებლო წრეები და იგივე სახელმწიფოს ერთობლივი თანამშრომლობით შესაძლებელია ის, რომ როგორც ვახსენეთ, რომ ძალიან სწრაფად ვიხილოთ შედეგები. მაგრამ ამისთვის როგორც ვახსენეთ, გარკვეული რესურსები უკვე არსებობს, ამიტომ ეხლა მთავარია რომ როგორც თქვით, ეტაპობრივად დავიწყოთ უკვე ნაბიჯების გადადგმა. დარწმუნებული რომ ბევრი საინტერესო ეტაპი გველოდება წინ და მათ შორის შეგვეძლება ჩვენც BMG-ს გუნდის წევრებს რომ გაუზიაროთ მაყურებლებს ეტაპობრივად ამ სიახლეების შესახებ. ის იყო მიხეილ ბატიაშვილი, მადლობა მას, ბიგი ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორია, ჩვენი ხშირი და სასურველი სტუმარიც. გავიდეთ მოკლე რეკლამაზე და სულ მალე გიბრუნდებით ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეების მორიგი გოლაში. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. Greatest stories have stormy beginnings. Every new land is a challenge to bring something which is your very own and to make everyone praise it. Ragnar Royal Viking Beer. კბილიწილიტე სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი.
ზღაპარი. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონივრული გადაწყვეტილება. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. იმკო, შექმენი სამყარო, შენივე ხელით. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა კომფორტული ხარისხიანი საზაფხულო ვერანდით დახურული ავტოსადგომით საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმადება დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908 მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28 წილადი 30 სიმართლეა. ნამდვილად ის არის. ეს ხომ სულ სხვა გემოა. უგემრიელესი ცხარე სიახლე მაკდონალდსისგან. ორმაგი ჩილი ჩიზის და კარტოფილი ფრის მენიუ. ჰალაპენიოს და ყველის соуსის უნიკალური კომბინაციით. მოასწარე და აგემოვნე ნამდვილი ცხარე ბედნიერება მაკდონალდსში. მაკდონალდსი. აი რა მიყვარს. BMG წარმოგიდგენთ კრეატიული ბიზნეს იდეა სწრაფ შედეგს აღწევს. ორშაბათის ნარატივით მამოტივირებელ დიალოგს სტუმრების ბლოგში ვმართავთ. ანა ნანა ჩიკვილაძე დიზაინერი და ბარბარე გალდავა სტარტაპის კარაველა დამბუძნებელი ამბის თხრობით. ეს ქალების ნარატივია. ვანცო აღიძესთან ერთად. გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. უნიშნავენ თუ არა არამიზნობრივად პაციენტებს მედიკამენტებს. ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენელთა ასოციაცია ფარმაცევტულ კომპანიებს არაერთი კურქმედებებში ადანაშაულებს. რა ინიციატივაზე მუშაობს ასოციაცია? დეტალები საქმის გულში. საქართველოს სივრცითი მოწყობის და მშენებლობის კოდექსის მსჯელობას პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი იწყებს. რა შენიშვნები და რეკომენდაციები ექნება კომიტეტს საქმის კურსში ზუსტად 15 საათზე ჩაგაყენებთ. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი ток-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები ლევან ჩხაიძე. ვეხედავთ ახლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია. ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი.
ნოვა 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. ევროპის ქვეყნებში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დაქირავებით დასაქმების მაჩვენებელი საქართველოს მაჩვენებელს 7-ჯერ აღემატება. ბათუმის ზღვის და ზღვის პროდუქტების ფესტივალისთვის ემზადება. აგროპროექტების მართვის ცენტრი სათესლე ნივრის შესაძენად ტენდერს აცხადებს. ევროპის ქვეყნებში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დაქირავებით დასაქმების მაჩვენებელი საშუალოდ 33.6%-ია, რაც საქართველოს მაჩვენებელს დაახლოებით 7-ჯერ აღემატება. საჯარო სამსახურის ბიუროს მონაცემებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დასაქმების პრაქტიკა განსაკუთრებით მწირია იმ საჯარო დაწესებულებებში, სადაც საქმიანობა ითვლება საჯარო სამსახურად. კერძოდ, როგორც ირკვევა, 2014 წელს საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე საჯარო მოსამსახურეთა რიცხვი შეადგენდა მხოლოდ 24-ს. ეს მაჩვენებელი 2015 წელს 112-მდე გაიზარდა, 2016-ში კი დაახლოებით განახევდა და კვლავ 52-მდე შემცირდა. ეს მონაცემები IDFI-ის მიერ ჩატარებული კვლევის ანგარიშია აღნიშნული. საჯარო რეესტრში, საჯარო სექტორში კი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უმრავლესობა ადგილობრივი თვითმმართველობების ორგანოებშია დასაქმებული. 2016 წელს ადგილობრივი თვითმმართველობების ორგანოებში დასაქმებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების რიცხვი 77-დან 28-მდე, ანუ დაახლოებით 63%-ით არის შემცირებული. საქსტატის მიერ გამოქვეყნებულ 2017 წლის უმსხვილესი ინვესტორების 50-ში კომპანია RMG Gold და RMG Cooper Mining Investment-თან ერთად მოხვდნენ. პირდაპირ ინვესტიციის მოცულობის შესახებ წინასწარ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ RMG-სთან დაკავშირებული 3 კომპანია წამყვან პოზიციებს იკავებს. მძიმე მრეწველობაში RMG საქართველოს უმსხვილესი ინვესტორია და მასთან დაკავშირებული კომპანიების მიერ განხორციელებული ინვესტიციები ბოლნისის, დმანისის და თეთრი წყაროს რეგიონში სამთო მოპოვებითი დარგის განვითარებას უწყობს ხელს. RMG-ის მიერ საქართველოში განხორციელებული ინვესტიციის მნიშვნელოვანი ნაწილი კომპანიის პრიორიტეტებზეა გაწერილი, როგორიც არის გარემოს დაცვა და შრომის უსაფრთხოება. კომპანია RMG 2017 წლის ზაფხულში გარემოს დაცვითი პოლიტიკა წარადგინა. კომპანიაში შემუშავებული სამოქმედო გეგმის 70% სამუშაოები უკვე დაწყებულია და როგორც თავად კომპანიაში აცხადებენ, მათ მიერ საქართველოში განხორციელებული ინვესტიცია მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ქვეყნის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგის სწორ განვითარებას. 2018 წლის 1 აპრილს ბათუმის ბულვარის ტერიტორიაზე ორგანული აკვაკულტურის განვითარების ასოციაცია ფორეჯის მიერ ასევე სხვადასხვა სამთავრობო სტრუქტურებისა და კერძო სექტორის მხარდაჭერით უკვე მეორედ თევზის და ზღვის პროდუქტების ფესტივალი ჩატარდება. ორგანიზატორების განმარტებით ღონისძიების მიზანია აჭარის რეგიონის ჰიდრორესურსების სიუხვიდან გამომდინარე პოპულარიზაცია მტკნარი წყლის და ზღვის პროდუქტებს გაეწიოს. სოფელ ნიკორწმინდაში ნიკორწმინდის ტაძრის მიმდებარე ტერიტორია და შენობა ნაგებობები ეკლესიის საკუთრებაში გადავიდა. გადაწყვეტილება მთავრობამ მიიღო და შესაბამისი განკარგულებაც გამოსცა. ამ განკარგულების მიხედვით ამბროლაურის სოფელ ნიკორწმინდაში მდებარე 8692 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობები საქართველოს სამოციქულო ავტოკეფალურ მართლმადიდებულ ეკლესიას უსასყიდლოდ გადაეცა საკუთრებაში. აგროპროექტების მართვის ცენტრი კი სათესლე ნივრის შესაძენად ტენდერს აცხადებს. სატენდერო პირობებით ნივრის ბოლქვები ლუბაშას ჯიშის უნდა იყოს. გარდა ამისა, სათესლე მასალა დათესილი უნდა იყოს 2017 წელს კბილის სახით სპეციალურად იმ მიზნით, რომ 2018-ში სათესლე ბოლქვები მიიღონ. იორის სათესლე მასალა მოწოდებული უნდა იყოს 30-100 გრამის მასის ბოლქვის სახით და უნდა იყოს ჯანსაღ მდგომარეობაში, ასევე შედგებოდეს ბოლქვი არანაკლებ 4 ცალი და არა უმეტეს 6 ცალი გარე კბილისაგან. ასევე დაზუსტებულია სატენდერო პირობებში ბოლქვის ფერიც, ის უნდა იყოს თეთრი ლურჯი გარდამავალი ის ფერში. ჯამში აგროპროდუქტების მართვის ცენტრი 48000 კილოგრამი ბოლქვის შეძენას გეგმავს. ტენდერის სავარაუდო ღირებულებად კი 529000 ლარია განსაზღვრული.
კომპანია გომა ხილის არყის წარმოება დაიწყო, ხილის ბრენდის სახელწოდებით 5 დასახელების არაყი ბაზარზე სარეალიზაციოდ 2 თვეში გამოვა და როგორც კომპანიის დაგეგმარების ხელმძღვანელმა BMG-სთან აღნიშნა, ახალი ხაზის წარმოება კომპანიამ ბაზრის კვლევის შემდეგ გადაწყვიტა. პროდუქტი 700 მილilitrიანი შეფუთვით გამოვა და დახლზე მისი ფასი წინასწარი ინფორმაციით 25 ლარის ფარგლებში იქნება. ჯუღურეთის რაიონში გზების ორმული შეკეთებისა და შიდა ეზოების მოწესრიგებაზე კი 1 მილიონი ლარი დაიხარჯება. რაიონის გამგეობამ სამუშაოების შესყიდვის მიზნით გამოაცხადა ტენდერი. გამარჯვებულმა კომპანიამ სატენდერო სამუშაოები ხელშეკრულების გაფორმებიდან 25 ოქტომბრის ჩათვლით ეტაპობრივად უნდა განახორციელოს. სატენდერო წინადადებების წარდგენა კი 31 მარტიდან დაიწყება. ისევ თბილისსა და მის პრობლემებზე გავაგრძელებთ საუბარს. რამდენიმე დღის წინ მოგიყევით და გაჩვენეთ თბილისის ცენტრში მიმდინარე თუ შეჩერებული მშენებლობები რამდენიმე ლოკაციაზე ერთდროულად. ერთ-ერთი მათგანი ჟვანიეს ქუჩა იყო, სადაც ახალი კორპუსის მშენებლობისთვის კლდეს თხრიან. ადგილობრივები კი შიშობენ, რომ შლადი ქანების გათვალისწინებით შესაძლოა არათუ ახალი კორპუსი, არამედ უკვე არსებული დასახლებაც მეწყერმად წაიღოს. არაპროფესიონალების შეფასებები და შიშები უსაფუძვლო არ უნდა იყოს. ამის ხმის საშუალებას კი ის ფაქტი იძლევა, რომ სულ რამდენიმე დღის წინ მეწყერი დაფიქსირდა. ნინი ლონგურაშვილი გვერდება ახლა ჟვანიეს ქუჩიდან და ადგილზე გვაჩვენებს იმ ზონას, სადაც რეალურად როგორც ადგილობრივები ამბობენ, საფრთხე იზრდება. ნინი, დილამშვიდობის კიდევ ერთხელ რა ხდება ჟვანიეს ქუჩაზე? დილამშვიდობის ანა, კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც. სტუდიიდან გადმოვინაცვლეთ მე და ჩემო ოპერატორმა გიორგი ჟივიძემ პირდაპირ ჟვანიეს ქუჩაზე, ზუსტად იმ ადგილას, სადაც ყოველ დილით აი ამ ადგილას ჩამოდის კლდე. მუშათა კლასი მოდის, გააქვთ ეს ნაშალი, შემდეგ მეორე დილით ისევ იგივე სიტუაცია ხდება, ისევ გააქვთ და აი ასე რუტინული ცხოვრობით ცხოვრობენ. თუმცა რამდენად რუტინულია ეს ყველაფერი მოსახლეობისთვის, რომლებიც აი აქ ახლომახლოს ცხოვრობენ, ეს ცალკე განხილვის თემა არის. აქ ჟვანიას ქუჩაზე აი ამ კორპუსს აშენებს შპს თორი. ეს არის კორპუსი, რომელზეც კადრშიც ხედავთ ალბათ, მე ოპერატორს თხოვ ქვემოთ აჩვენოს, რამდენად შეხმატკბილებულად ცხოვრობს ეს ახალი აშენებული კორპუსი და კლდე. ეს არის კლდე, სადაც შპს თორი გეგმავს ავტოსადგომის მშენებლობას. და სწორედ აქედან წამოვიდა ის პროტესტიც მოსახლეობის მხრიდან, რომ ამ კლდის ჩამონგრევა კიდევ უფრო გაამძაფრებს აქ არსებულ სიტუაციას. შპს თორს მართალია აქვს ნებართვა თბილისის მერიდან გაცემული, რომ აქ მშენებლობა უნდა განეხორციელებინა, მაგრამ უნდა განეხორციელებინა დაახლოებით 5 სართულის. თუმცა შპს თორის დამფუძნებელი და კომპანიის წარმომადგენლები ეტაპობრივად მიდიან თბილისის მერიაში იმისთვის, რომ ყოველ ერთ სართულზე მიიღონ ნებართვა. თბილისის მერიაც ამაზე თანხმობას აძლევს. შესაბამისად, კორპუსი ამ ეტაპზე არის 10 სართულამდე ასული. თუმცა გეოლოგიური ანბანი არის ის, რომ ჟვანიას ზუსტად აი ამ ადგილას, აი ამ მთის ფერდობზე მაღალი კორპუსის მშენებლობა აკრძალულია და არ შეიძლება. გამომდინარე იქიდან, რომ აქ კლდე ყოველ წუთას შლადია და თქვენ ალბათ კადრშიც ხედავთ, რამდენად ფხვიერია აი ეს, რომელიც ყოველ დილით მოსახლეობას ხვდება ჩამოწოლილი. ეს არის ის ადგილი, სადაც საფრთხე იგრძნობა. შესაბამისად გააქტიურდა მოსახლეობაც. აქ რამდენიმე დღის წინ იყო გადაკეტილი გზა იმისთვის, რომ მშენებლობა არ განეხორციელებინათ, თუმცა მათ არ გაითვალისწინეს და ამ წუთებშიც აქ მიმდინარეობს მშენებლობა. ჩვენი საუბრის პარალელურად მოსახლეობის რამდენიმე ნაწილი ჯგუფებად არიან დაყოფილები, ზოგიერთი ვაკის გამგეობაში ჩასული, ნაწილი არის თბილისის მერიაში იმისთვის, რომ თანხმობა მიიღონ, რომ ეს მშენებლობა გაჩერდეს დროებით, რომ მათ ყველა კითხვაზე კომპეტენტურმა ადამიანმა გასცეს პასუხი. ამას ითხოვს მოსახლეობა, თუმცა მშენებლობა მაინც არ ჩერდება, მშენებლობა მიმდინარეობს. შესაბამისად, რადგან მათ პასუხი არაფერზე არ აქვთ, ისინი კვირის ბოლოს, მოსახლეობა კვირის ბოლოს გეგმავს განახორციელოს დიდი აქცია, რომელიც იქნება თბილისის მერიის პირდაპირ კოსტავას შარტავას ქუჩაზე უკაცრავად, რომელიც იქნება დაახლოებით შაბათ კვირის უქმე დღეებში და ჩვენ მაყურებელს ამას აუცილებლად შევთავაზებთ. თუ რა მოვლენები განვითარდება, თუმცა მანამდე მთელი კვირის განმავლობაში ჩვენ მაყურებელს და მკითხველს შეუძლია მოვლენებთა ეპიცენტრში იყოს ჩვენს BMG-ს ვებგვერდსა და სოციალურ ქსელში, რომელიც საქმის კურსში მუდმივად ამყოფებს. ჩვენ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს და გავაგრძელებთ ამ თემაზე საკმაოდ აქტიურ საუბარს. მადლობა ნინი ლონგურაშვილს. ეს არ ეხება მხოლოდ
ჟვანიას ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარე შენებლებს, სადაც პრობლემური არის არა მხოლოდ დამოკიდებულება ადგილობრივ მაცხოვრებლებთან, არამედ პრობლემურია დამოკიდებულება ეკოლოგიასთან. მიღმა ყველაფრისა BMG-ს ეთერი და საქმიანი დილის სტუდია ყოველთვის ღია იქნება ამ კონკრეტულ შემთხვევაში კომპანია თორის მესვეურებისათვის, საიმისოთ რომ თავისი არგუმენტები წარმოადგინონ თუ რატომ ხდება მიწისაფარის ჩამოშლა ყოველდღიურად აღნიშნულ ტერიტორიაზე და შესაბამისად ახსნა განმარტება გააკეთონ ცხადია მეორე მხარემაც, ანუ კომპანიის წარმომადგენლებმა. კიდევ ამბავი ერთი ასევე წყარო აქაც რეგინფო არის ჩემო ბატონო, იდეაში ეს ეხმაურება მერიის თემატიკას, მაგრამ მოდი ერთი საქართველოს მასშტაბით გადავინაცვლოთ. საქართველოში არსებული 64 მუნიციპალიტეტიდან 2018 წლის 1 იანვრის შემდეგ 36 მერს ხელფასი გაეზარდა, 28 მერის ხელფასი კი არ შეცვლილა, ყველაზე მაღალ ხელფასს ქალაქ ბათუმის, ქალაქ რუსთავის და გარდაბნის მერები იღებენ თითეული 4500 ლარს, 2018 წლის 1 იანვრამდე თვითმმართველი ქალაქის მერის ხელფასი გარდა თბილისისა 2750 ლარი იყო, ხოლო თვითმმართველი თემების მერებისა 2650 მერებისთვის ხელფასის მომატება 1 იანვრის შემდეგ საუბარია საჯარო დაწესებულებაში შრომის ანაზღაურების შესახებ კანონის ამოქმედების გამო არის დაწყებული. გარდა აღნიშნულისა, ცალკეული მუნიციპალიტეტების მერების გაზრდილი ხელფასების ოდენობა ასეთნაირი გახლავთ 4100 მარნეულში, 3950 ბოლნისი, 3600 თეთრი წყარო, 3500 ახალციხე, ქედა, ქობულეთი, შუახევი, ხელვაჩაური, ხულო, 3300 3000 ეს არის წალკაში, 3300 ქარელში, აი აგერ ნახავთ ახლა გრაფიკაზე სრულად ჩამონათვალს. 3200 ლარი ადიგენი ახალქალაქი გორი, 3100 თელავი ნინოწმინდა ხაშური, 3000 ლარს იღებენ ოზურგეთის და საჩხერის მერები, 2980 ლარია სანაზღაურება ვანში და ხონში, თითქმის ანალოგიურია ჭიათურაში 20 ლარიანი სხვაობით, დმანიში 2900 ლარი მერის სანაზღაურება, 2850 სამტრედიაში, 2800 ამბროლაური ზესტაფონი მცხეთა ჰობი, 2750 საგარეჯო დღემდე უცვლელი რჩება ქალაქ თბილისის მერის კახაკალაძის ხელფასი, იგი 3180 ლარს იღებს, ასევე ფოთის, ქალაქ ქუთაისისა და ზუგდიდის მერების ხელფასები, მათი ოდენობა 2750 ლარია, ჯერჯერობით არ გაზრდილა და ისევ შეადგენს 2650 ლარს 26 მუნიციპალიტეტის მერის ხელფასები, ჩემო ბატონო. საუბარია ასპინძის, ახმეტის, ბაღდადის, ბორჯომის, გურჯაანის, დედოფლის წყაროს, დუშეთის, თერჯოლის, კასპის, ლაგოდეხის, ლენტეხის, მარტვილის, მესტიის, ონის, სენაკის და ყაზბეგის, ყვარლის, ჩოხატაურის, ჩხოროწყუს, საგერის, ალენჯიხის, წყალტუბოს და ხარაგაულზე. ასევე უცვლელია აბაშის მერის ხელფასი, რომლის ოდენობა თვეში 2620 ლარს შეადგენს. სხვა შორის რეგინფო კიდევ ერთ რამეს წერდა, რომ მუნიციპალიტეტების მერებიდან ყველაზე ნაკლებ ხელფასს თიანეთის მერი თამაზ მეჭიაური იღებს, მისი ანაზღაურება 2500 ლარი იყო, ხოლო მიმდინარე წლის 1 მარტიდან იგი 2600 ლარი გახდა. აქვე კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ BMG-ს პოზიციას, რომ სახელმწიფოს უნდა ყავდეს ღირსეულად ანაზღაურებული ბიუროკრატია, გადასახადის გადამხდელებმა მედიის, არასამთავრობო ორგანიზაციების საშუალებებით უნდა აკონტროლონ თანხები, ის ანაზღაურება ჯამაგირი და გასამრჯელო, რომელსაც იღებენ სახელმწიფო მოხელეები, მათ შორის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელები, ახალარჩეული მერები, რომელთაც ხაზს უსვამ. კიდევ ერთხელ, რომ მათ უნდა ქონდეთ ღირსეული და მაღალი ანაზღაურება. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ კანონში ცვლილებებიდან გამომდინარე, რეალურად გაერთიანებულია მთელი ის წარმოუდგენელი ამბები, რომელიც ეხებოდა გასული წლების განმავლობაში დანამატებს, სარგოებს, ჯილდოებს, ორდენებს თუ მედლებს თანხაში გამოხატულს, რომელსაც იღებდნენ სახელმწიფო მოხელეები და დიდი ალბათობით ეს ყველაფერი იქნება ერთ ხელფასში თავმოყრილი. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ ყველასთვის გასაგებად. საჯარო მოხელეებს უნდა ჰქონდეთ მაღალი კონკურენტული ანაზღაურება და გადასახადის განმხდელები მკაცრად უნდა აკონტროლებდნენ მათ საქმიანობას და ასევე მინიმუმამდე უნდა დავიდეს მანიპულაციები სხვადასხვა სარგოებთან და პრემიებთან დაკავშირებით.
შემდეგ თემასთან დაკავშირებით ეჭვი მაქვს, რომ კვლავ ანა ლაპიაშვილი დამჭირდება. და არ დავითვლი არანაირად წარსულში რამდენი იყო ხელფასი მაშინდელი თბილისის თავების ხელმძღვანელების, რომლებიც დღევანდელ მერის თანამდებობით განისაზღვრებიან, თუმცა თანამედროვე თბილისთან პარალელები უნდა გავავლოთ და ტურისტებისთვის და არა მხოლოდ ტურისტებისთვის ერთ-ერთი საყვარელი ადგილი შარდენის ქუჩა უნდა შეგახსენოთ. ყოფილი ბნელი რიგი ძველ თბილისში მდებარე პატარა საფეხმავლო ქუჩა, რომელიც დედაქალაქის კულტურის და საზოგადოებრივი ცხოვრების ერთ-ერთი ცენტრია წარსულში ძველი თბილისის ერთ-ერთი სავაჭრო ქუჩა იყო. ბიზნეს ცენტრში წარსულიდან თათრის ახლანდელი გორგასლის მოედანზე გადიოდა და მას სიონის ქუჩას აკავშირებდა. ქართული ბიზნესის ისტორიების ვიდეობლოგში დღეს ემილ ავდალიანი სწორედ შარდენსა და ბამბის რიგის ქუჩებზე მოგვიყვება. დილამშვიდობის დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებ ძველ თბილისში არსებულ ორ ძალიან საინტერესო ქუჩაზე. ეს არის ბამბის რიგი და შარდენის ქუჩა. მიუხედავად იმისა, რომ შარდენის ქუჩა და ბამბის რიგი დღეს რესტორნებითა და ბარებით არის სავსე, 20 საუკუნის წინ ეს ტერიტორია სავსე იყო დუქნებითა და სხვა სავაჭრო ადგილებით. ისტორიული წყაროებიდან ჩვენ ბევრი მონაცემი გვაქვს იმის შესახებ, რომ ბამბის რიგში ფართოდ მიმდინარეობდა ბამბითა და მატყლით ვაჭრობა. ზუსტად აქედან მომდინარეობს ამ ლამაზი ქუჩის სახელწოდებას ბამბის რიგი. ერთ-ერთი ლამაზი შენობა, რომელიც დღეს ბამბის რიგში მდებარეობს, ეს არის ცნობილი მანთაშევის რიგები. შენობები გაყოფილი ორ ნაწილად, რომელიც მიყვება მთელი ქუჩის მანძილზე და დღეს გავლილებს მაგალითად შეუძლიათ ნახონ ერთ-ერთი შენობის ფასადზე წარწერა მანთაშევის რიგები. მანთაშევის რიგები აშენდა 1904 წელს, ხოლო არქიტექტორი იყო ცნობილი თბილისელი ღაზარ სარქისიანი, რომელსაც ასევე მიუძღვის ბევრი სხვა არქიტექტურული პროექტი, რომელიც ძველ თბილისში არის დღემდე შემონახული. ბამბის რიგს კიდევ ერთი საინტერესო ფუნქცია ჰქონდა. ეს ქუჩა როგორც დღეს, ასევე წინათ, რამოდენიმე საუკუნის განმავლობაში აერთიანებდა ორ მნიშვნელოვან სავაჭრო ადგილს ძველ თბილისში. ერთია თანამედროვე გორგასლის მოედანი, ისტორიულად ცნობილი როგორც თათრის მოედანი და თანამედროვე სიონის გარშემო არსებული ტერიტორია, სადაც ჩვენ წინა გადაცემებში საუბრისას ვახსენეთ ძალიან ბევრი ქარვასლა, სადაც მიმდინარეობდა ფართო მასშტაბიანი ვაჭრობა ძველ თბილისში. მეორე საინტერესო ქუჩა, რომელიც ბამბის რიგს გაყვება პარალელურად, ეს არის შარდენის ქუჩა. ჟან შარდენი იყო ის მოგზაური, რომელიც საქართველოში მოგზაურობდა მე-17 საუკუნეში და ზუსტად მის საპატივსაცემად დაერქვა ამ ქუჩას. თუმცა საინტერესოა ის, რომ ერთ დროს ეს ქუჩა იყო გადახურული და მის სახელწოდება იყო ბნელი რიგი. დღეს ბარებით და რესტორნებით გადაჭედილი შარდენის ქუჩა, ოდესღაც ბნელ რიგად წოდებული, საინტერესო იყო იმით, რომ ის ასევე როგორც ბამბის რიგი აერთიანებდა ორ მნიშვნელოვან სივრცეს, სავაჭრო სივრცეს ძველ თბილისში. ამავდროულად ისიც არის აღსანიშნავი, რომ შარდენის ქუჩაზე მდებარეობდა ბევრი დუქანი, ბევრი ადგილი, სადაც მიმდინარეობდა ვაჭრობა ბამბითა და მატყლით. შარდენის ქუჩა არ გამოიყურებოდა ისე, როგორც დღეს ჩვენ ვხედავთ მას. და მართლაც 1991 წელს არქიტექტორმა გიგა ბათიაშვილმა განახორციელა რეკონსტრუქცია ამ მთელი სივრცის და მივიღეთ ის ტერიტორია და ის შენობები და ის ვიწრო ქუჩა, რომელსაც დღეს თბილისელები ხედავენ და იყენებენ კიდევაც გართობისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. გადაცემის გენერალური სპონსორია Nova, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. Nova, 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია Golf Card-ი, კორპორატიული ბარათი. ახალი ნათება წარმოგიდგენთ მსოფლიოს საუკეთესო ბრენდების უახლეს კოლექციებს. განათება, ავეჯი, აქსესუარები. ახალი ნათება, ფორუმი, გოძიე, ყველაფერი ერთ სივრცეში. თბილისი, აღმაშენებლის ხეივანი მე-12 კილომეტრი. Golf კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Euro-Diesel-ზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ Golf კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Golf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. Golf კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. GTB ბანკში მომხმარებლისადმი ინდივიდუალური მიდგომა გვაქვს. შესაბამისად, ცესხის პირობები დამოკიდებულია თქვენს საჭიროებასა და სურვილზე, ასაკზე, შემოსავალზე, ცესხის ვადასა და სხვა ფაქტორებზე. როგორი შეიძლება იყოს სამომხმარებლო ცესხის საუკეთესო პირობებით, ისეთი როგორცაც ჩვენთან, GTB ბანკში გთავაზობთ. 4 წლის ვადით მხოლოდ 11.9%, წლიური ეფექტური 14.99%. გაითვალისწინეთ, რაც ნაკლებია ცესხის ვადა, მით ნაკლებია პროცენტი. ჩვენთან საპროცენტო განაკვეთი 5.9%-დან იწყება. წლიური ეფექტური კი 11.45%. BTB ბანკის სამომხმარებლო ცესხი. ჩვენ 10-დან 8-ს ვეუბნებით დიახ. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონივრული გადაწყვეტილება. სიმართლეა. ნამდვილად ის არის. ეს ხომ სულ სხვა გემოა. უგემრიელესი ცხარე სიახლე მაკდონალდსისგან. ორმაგი ჩილი ჩიზის და კარტოფილი ფრის მენიუ. ჰალაპენიოს და ყველის соуსის უნიკალური კომბინაციით. მოასწარე და აგემოვნე ნამდვილი ცხარე ბედნიერება მაკდონალდსში. მაკდონალდსი, აი რა მიყვარს. სოკარნანო უფრთხილდება ძრავს. BMG წარმოგიდგენთ. კრეატიული ბიზნეს იდეა სწრაფ შედეგს აღწევს. ორშაბათის ნარატივით მამოტივირებელ დიალოგს სტუმრების ბლოგში ვმართავთ. ანა ნანა ჩიკვილაძე დიზაინერი და ბარბარე გალდავა სტარტაპის კარაველა დამფუძნებელი ამბის თხრობით. ეს ქალების ნარატივია. ვანცალ აღიძესთან ერთად. გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. უნიშნავენ თუ არა არამიზნობრივად პაციენტებს მედიკამენტებს. ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენელთა ასოციაცია ფარმაცევტულ კომპანიებს არაეთიკურ ქმედებებში ადანაშაულებს. რა ინიციატივაზე მუშაობს ასოციაცია? დეტალები საქმის გულში.
საქართველოს სივრცითი მოწყობის და მშენებლობის კოდექსის მსჯელობას პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი იწყებს. რა შენიშვნები და რეკომენდაციები ექნება კომიტეტს საქმის კურსში ზუსტად 15 საათზე ჩაგაყენებთ. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ჩუქში. დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ვეხედავთ ახლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია. ისმოდა ძლიერი აფეთქების ხმა, ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა, 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. გალტენტაგარტმა ელექტროენერგიის ბაზრის განახლებული მომხილვის მიხედვით ელექტროენერგიის მოხმარების საპროგნოზო მაჩვენებელი გაზარდა. რამ განაპირობა ცვლილება? რამდენია საქართველოს გადამცემი ქსელის განვითარების 2018-2028 წლების გეგმაში გაწერილი პროექტების ჯამური საინვესტიციო ღირებულება? სრული ინფორმირებისთვის უკვე თქვენთვის კარგად ნაცნობი მარიამ ჩახვაშვილი, გალტენტაგარტის ანალიტიკოსი წარსდგება ჩვენს წინაშე. ენერგეტიკის თემა ჩვენთვის ერთ-ერთ მთავარ თემად და პრიორიტეტად კვლავ რჩება. თუ რაიმე კორექციაა შესატანი ჩემს ბლოგში და საკადროში ამას ცხადია თავად მარიამ ჩახვაშვილი დამეხმარება პირადად მე და თქვენს. გალტენტაგარტის ანალიტიკოსი კიდევ ერთხელ წარვადგენ მას. მარიამ, დილმშვიდობის. დილმშვიდობის. ყველაფერი სწორად თქვი თუ ჩვენი პროგნოზი არ არის საუბარი. პროგნოზი გააკეთა ერთი არის 10 წლიან გეგმაში განახლდა მოხმარების პროგნოზი, ან თვითონ 10 წლიანი გეგმა ყოველწლიურად ქვეყნდება და მოიცავს შემდგომი 10 წლის პერიოდს. თუ წინა გეგმაში, 17-27 წლის გეგმაში მოხმარების საპროგნოზო ზრდა იყო 1.9 და 5% აღებული, დღეს რაც გამოხოთ ქვეყნას 18-28 წლებისთვის უკვე გადაიხედა ეს მეთოდები და 3-5 და 7% შეადგენს სხვადასხვა სცენარის. ვინ არის ამ გამოქვეყნების და მკვლევის ავტორი? ეს სამინისტროა თუ მარეგულირებული? გეგმის ავტორი არის საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა და ამტკიცებს უკვე ეკონომიკის სამინისტრო. ოკეი, გასაგებია. ოკეი. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, მოდი იმ ძირითად პარამეტრებს შევეხოთ, რამაც ასე ვთქვათ ერთგვარი რევიზია გამოიწვია თქვენი ანალიტიკისა და რა ძირითად მომენტებს გავუსვამთ ხას.
ჩვენს ამ თვის მიმოხილვაში საკმაოდ დიდი ადგილი დაუთმეთ მოხმარების პროგნოზს. ერთი იმიტომ რომ საინტერესოა წინა წლების გაზრდილი მოხმარების ფონზე როგორი არის მომავლის გეგმა. აგრეთვე კიდევ ერთი კვლევა გვაქვს ნახსენები ჩვენს მიმოხილვაში, რაც არის USAID-ის G4G-ის დაფინანსებით გაკეთებული ლიპ მოდელირება, რომელიც უკვე საბოლოო მოხმარებლების მიერ ელექტროენერგიის მოხმარების ანალიზს გულისხმობს და მათაც აგრეთვე გააკეთეს მოხმარების პროგნოზი. მათი პროგნოზის მიხედვით 3.9% უნდა იყოს საშუალო ზრდის ტემპი, თუმცა საშუალო წლიური. თუმცა საწყის პერიოდში უფრო მაღალი ზრდის ტემპი არის და ამათი წლის ბოლო პერიოდისთვის უფრო ნაკლებ ზრდას ვარაუდობენ. ჩვენც, როდესაც გალჩიში დაკვლევებს ვაკეთებთ, დაახლოებით იგივე სურათს ვარაუდობთ, ვარაუდობთ, რომ დასაწყისში უფრო მაღალი იქნება ზრდის ტემპი და შემდგომ პერიოდულად დაიკლებს. 10 წლიან გეგმაში გათვალისწინებული მოხმარების ზრდის სცენარები გულისხმობს გასაშუალოებულია 10-ვე წლისთვის და რეალურად ამ პროგნოზის მიზანი არის რომ სწორედ აიგეგმოს ქსელის განვითარება. ამ გეგმის ამ პროგნოზის მთავარი მიზანი არ არის პროგნოზირება როგორც ასეთი, უბრალოდ მიზანი არის რომ მზად იყვნენ მოხმარებისა და გენერაციის განვითარების ყველა შესაძლო სცენარისთვის. მათ იყოს ქსელი. მნიშვნელოვანი რაღაცა, რასაც 10 წლიანი გეგმა აგრეთვე აჩვენებს, არის გენერაციის მხარეც. კი ბატონო. ნაჩვენები არის სამი სხვადასხვა სცენარი, როგორ შეიძლება განვითარდეს გენერაციის ნაწილი. ანუ რამდენად დავაკმაყოფილებთ ამ მოხმარებას. ერთი სცენარი ამბობს, რომ მხოლოდ ის სადგურები აშენდეს, რომლებიც მშენებლობის ეტაპზეა, მეორე სცენარს ემატება უკვე ლიცენზირების ეტაპზე მდგომი სადგურები და კვლევისა და განვითარების ეტაპზე მყოფი სადგურები ემატება მესამე სცენარს. მნიშვნელოვანია იმის ნახვა, რომ თუ ნებისმიერი პროექტი დაგვიანდა, ან სამივე სცენარი არ განვითარდა, გვაქვს მნიშვნელოვან დეფიციტებზე საუბარი, რაც ფაქტობრივად რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსმევს, რომ ჰესების მშენებლობა საჭიროა, თუ არ გვინდა, რომ იმპორტზე დამოკიდებულები ვიყოთ და სულმცირე ის ჰესები, რომლებიც მშენებლობის ეტაპზე აუცილებლად უნდა დასრულდეს, თუმცა ამ სცენარისთვისაც კი, თუ მოხმარების ზრდა 5 და 7%-იანი სცენარით წავიდა, არ იქნება საკმარისი მოხმარების დასაკმაყოფილებლად. და საჭირო არის ახალი ჰესები. და საჭიროა მაქსიმალურად მეტი ახალი ჰესი, არა მხოლოდ ისინი, რომლებიც მშენებლობის ეტაპზე, არამედ ახალი კვლევის ეტაპზე ყოფი ჰესები, რომ გადავიდნენ მშენებლობის ეტაპზეც. ამ თვიურ ანგარიშში ასევე ცალკეა გამოყოფილი ის ჯამური საინვესტიციო ღირებულება, რომელიც თავად გადამცემი ქსელის განვითარებას დაჭირდება მომდევნო 10 წლის განმავლობაში. აქ რამდენად არის რაიმე ცვლილება, რაც თქვა წინასწარ პროგნოზში იყო და დღეს რა მონაცემებს ვიღებთ წინასწარი გათვლებით მომდევნო 10 წელიწადში დაახლოებით რამდენი არის საჭირო? დაახლოებით 684 მილიონი ევროზე არის საუბარი მომავალი 10 წლის განმავლობაში. დაკორექტირებული აქაც მონაცემი, პირველ რიგში იმ პროექტების ღირებულება არის გამოკლებული, რომელიც 2017 წელს უკვე აშენდა, ეს არის რამდენიმე გადამცემი ხაზი და ქვესადგური და დამატებული არის შესაბამისად ის პროექტები, რომლებიც განიცადეს გარკვეული მოდიფიცირება ზოგიერთმა პროექტმა. ანუ ამ 10 წლიან გეგმაში არის 3 წლიანი გეგმა, რომელიც კონკრეტულ წლებზე გაწერილ საინვესტიციო მოცულობებს აჩვენებს და სადღაც 59% მოდის ამ 3 წელზე, დანარჩენი შემდეგ წლებზე არის და ჯამურად 15 მსხვილი პროექტი არის გაერთიანებული ამ 10 წლიან გეგმაში, რაც გულისხმობს, რომ ქსელი განვითარდება როგორც ქვეყნის შიგნით და უზრუნველყოფს ახალი ჰესების სისტემაში შეყვანას, ასევე სისტემათაშორისი ხაზების განვითარებას. კიდევ ერთი ცვლილება, რაც წინა წლებთან იყო, ზოგიერთი საერთაშორისო ქვეყანათა შორისო ხაზის მშენებლობის ვადა გადაიწია 1-2 წლით, რაც ნორმალური პროცესია პროექტების განვითარების ეტაპზე. და ეს სურათში რაიმე პრობლემას არ ქმნის. ჯერჯერობით არ ქმნის. ბოლო დასასრულებელი პროექტი, რომელიც ამავე ანგარიშში ამოვიკითხა, იყო 2023 წლის ექსპლუატაციაში შესვლის თარიღი, უკავშირდებოდა სტეფანწმინდის ხაზს, სწორედ ამ გადაწეულ თარიღებთან დაკავშირებით 21-დან 23-მდე გადაიწევს. ანუ 23-ის იქით გეგმა არა გვაქვს, თუ ამით დასრულდება რეალურად? ამით სისტემათაშორისი ხაზების გეგმა არ გვაქვს, თორე როგორ არა შიდა ხაზების გეგმა შემდგომ პერიოდსაც მოიცავს. მარიამ, უნიშნავანეს ჩემთვის პირადად, რაც ასევე ამოვიკითხეთ თქვენს განახლებულ კვლევაში, არის საუბარია 2018 წელს მოსალოდნელ საკანონმდებლო ცვლილებებზე. ამ შემთხვევაში მაყურებლისთვის მნიშვნელოვანი იქნება კონკრეტულად ეს პაკეტი
პაკეტები და ცვლილებები რა გავლენას მოახდენს სრულ სურათზე თქვენი დაკვირვებით? დიახ, რამდენიმე საქართველოს გახდა ენერგეტიკული გაერთიანების ხელმომწერი 2015 წლის ოქტომბერში და ქვეყანამ აიღო ვალდებულება, რომ საქართველოს კანონმდებლობა მოვა შესაბამისობაში ევროპულ რეგულაციებთან და დირექტივებთან. ესეც წლებზე არის გაწერილი 2018 წელს გვიწევს 7-ად რეგულაციის შესრულება, აქედან ყველაზე მნიშვნელოვანი არის ენერგეტიკას რაც ეხება შიდა ბაზრის რეგულაცია, რაც საცველოდებით რასამყოთ გაზაფხულისთვის პირველი დრაფტი უნდა გამოჩნდეს და რასაც უფრო დეტალურად არის საუბარი ჩვენს მიმოხილვაში არის განახლებადი ენერგიების ხელშეწყობის შესახებ კანონი. აგრეთვე გვაქვს რამდენიმე ენერგოეფექტურობის შესახებ რეგულაცია, რამდენიმე გარემოს დაცვითი რეგულაცია და ასე შემდეგ. განახლებადი ენერგიების შესახებ რეგულაციაზე შევჩერდები. საკმაოდ საინტერესო თემაა, მას შემდეგ რაც PPA-ები გაუქმეს, ყველა ინვესტორს აინტერესებს რა იქნება შემდგომში, ანუ რა მექანიზმს მოიფიქრებს სახელმწიფო იმისთვის, რომ მათი ინვესტიციები წახალისდეს. ისევე როგორც ყველას აინტერესებს, როგორ იქნება საბაზრო წესები, რომ ამ ბაზრის წესებს მოერგონ. ეს კანონი, რომელსაც ველოდებით, რომ აგვისტოში უნდა შემოიღონ, ჯერჯერობით არ განსაზღვრავს კონკრეტულ მექანიზმებს დაფინანსებისთვის. ეს მათ კითხვას რა მექანიზმით ჯერ პასუხი არ გაეცემა, უბრალოდ პასუხი გაეცემა კითხვას, რომ ეს საჭიროა, განიმარტება რა არის განახლებადი ენერგიის წყაროები, სამიზნე მაჩვენებლები ჩამოყალიბდება და ჩამოყალიბდება ის გეგმა, რომელიც უკვე შემდგომდა შესრულდეს იმ კანონქვემდებარე აქტების, რომლებიც უკვე ზუსტად განსაზღვრავენ რა კონკრეტული მექანიზმები იქნება იმისთვის, რომ სამიზნე მაჩვენებლები შეასრულონ, იმისთვის, რომ ინვესტიციები წახალისდეს და ასე შემდეგ. თუმცა დამეთანხმება, რომ თავარი მოლოდინი PPA-ების გაუქმების შემდეგ ალბათ სწორედ ეს არის. ზუსტად ეს არის ინვესტორებისთვის, ანუ ჯერჯერობით აგვისტოში ამ კითხვის პასუხი არ გაეცემა, თუმცა გვეცოდინება როდის ველოდოთ კითხვის პასუხი. და წელს გვეცოდინება ეს ყველა შემთხვევაში. ასე რომ პასუხები ცხადია ებით. აგვისტოში გავიგოთ, მეგონი უფრო თარიღს. არა მგონია მაინც წელს. კანონი არ გულისხმობს, დირექტივა არ გულისხმობს, რომ ყველაფერი წელს უნდა გაკეთდეს. დირექტივა გულისხმობს, რომ უნდა განისაზღვროს კონკრეტული ვადები. თუმცა განუსაზღვრავად ვერ გადაიდებას. ჩვენს ხო, მაგრამ ჩვენს დირექტივაზე ვსაუბრობ, ანუ ეს არის მთავარი ტკივილი, რაც ენერგოინვესტორებს აქვთ და ალბათ მთავარი კითხვა რაც მათ სურს. პირველ თემას რა დავუბრუნდეთ, თუ რაღაც ეს საკითხები არ გადაწყდა, კვლევის განვითარებაზე ყოფი პროექტები არ გადაუვლენ მშენებლობის ეტაპზე და ის ლეგი რაც შეიძლება გაჩნდეს მშენებლობის ეტაპზე, შეიძლება იყოს მოხმარების დაკმაყოფილებისთვის საკმაოდ მტკივნეული. და ეს იქნება და დააწყვეს იმპორტს. რაც ნიშნავს, რომ დაგვაწვევა ყველას ჩვენ. საბოლოოდ კი. მოდი ხა თვითონ ამ ანგარიში მოხდრილი იანვრისთვის სტატისტიკა ვნახოთ, რამდენი იყო იმპორტის ნაწილი და ჩავხედოთ დღეს არსებულ სიტუაციას, გარდა საპროგნოზოსი რისკები გამოიკვეთა, ის მიზეზები, რაც შეიძლება ამას პრინციპში განსაზღვრავდეს, როგორ იყო შედეგები, რამე საპროგნოზოდან ამოვარდნილი მაჩვენებლები გქონდა? იანვრის თვე მოხმარება მიწოდების კუთხით ჯამურად რა შევხედოთ საკმაოდ კარგად ემთხოვოდა გეგმას. საინტერესო ნაწილი არის ის, რომ სადისტრიბუციო კომპანიებს ჰქონდათ საკმაოდ მაღალი ზრდა, ენერგოპროს ზრდა იყო 17%-იანი, რაც შეიძლება აიხსნას მოხმარების დაბალი ბაზით, შეიძლება აიხსნას დამატებული ახალი საწარმოების და სიმძლავრეების მოხმარებით. მიწოდების მხარეს ჰესებს ჰქონდათ იმაზე მეტი გენერაცია, ვიდრე მოსალოდნელი იყო. ერთი მხრივ ზრდა 19%-იანი, თითქმის 20%-იანი ზრდა იყო ჰიდროგენერაციაში, რაც ერთის მხრივ მოდის ახალი გენერაციის ობიექტებზე, მეორეს მხრივ მოდის ისევ ძველ რეგულირებად ჰესებზე. ენგურდავარდნილი კვლავ მარეგულირებლის ფუნქციას ასრულებდა და შესაბამისად ამ თვეში ზრდა არ გქონია. აღვნიშნავ მაინც, რომ წინა წლის იანვარში დაბალი ბაზა იყო, ასე რომ ეს 20%-იანი ზრდა არ არის მხოლოდ ახალი ჰესების დამატებით და გამოწვეული, წინა წლის დაბალი ბაზაც საკმაოდ მნიშვნელოვან როლს თამაშობს. ამ რამე განსაკუთრებული გავლენა იქონია იმპორტულ ენერგიაზე? ცხადიან, იმან რომ ჰესების გენერაცია გაზრდილია, შეამცირა პირველ რიგში თბოსადგურების გენერაცია. იმპორტის მაჩვენებელი წლიდან წელზე რა შევადაროთ, მაინც გაზრდილია, თუმცა დაგეგმილზე უფრო დაბალი მაჩვენებელია გამომდინარე იქიდან, რომ
ჰიდროგენერაცია იყო მეტი. ანაზღაურება რეალურად. კი ბატონო, ძირითადად და ანაზღაურებას მაინც აკეთებენ თბოსადგურების ხარჯზე, იმიტომ რომ როდესაც იმპორტი წინასწარ დაგეგმილია, ეს უკვე კომერციულ კონტრაქტზე არის მიბმული. ამ კომერციული კონტრაქტის შესრულება მაინც პირველი ვალდებულებაა სახელმწიფო ელექტროსისტემის მხრიდან. ამ ცვლილებების ფონზე რა ისახა ფასებზე რეალურად თავად მატარებლებისათვის და სადგურებისათვის? ჩვენ ყოველთვიურად უყურებთ ფასების დინამიკას, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე თურქეთის ბაზარს ვაკონტროლებთ, მიუხედავად იმისა, რომ იანვარის საექსპორტო თვე არ არის და არასდროს ყოფილა, მაინც სტატისტიკას არ ვაფუჭებთ და ყოველთვიურად ვაქვეყნებთ. თურქეთის ფასების შედარებით დასტაბილურებულია და ისევ 5 ცენტის ფარგლებში არის. იმპორტის ფასიც წინა წელთან შედარებით მნიშვნელოვნად ცვლილება არ გვაქვს და ისევ 5 ცენტის ფარგლებში არის, მხოლოდ 2%-იანი ზრდა არის, თუ სწორედ მახსოვს და ადგილობრივ ბაზარს ჩვენ ვეძახით კიდევ ერთხელ ხაზგაუსმევ ესკოს საბალანსო ელექტროენერგიის ფასს, რაც არის სადღაც 20% მთლიანი ბაზრის მოცულობის და ესეც დაახლოებით 5 ცენტის ფარგლებში ტრიალებდა, სადღაც 2%-იანი შემცირება არის წინა წელთან შედარებით. მარიამ, მიმდინარე ამბებიდან თუ არ გრჩება არაფერი და ცხადია შეგიძლია დაამატოს სრულად. კიდევ ერთი თემა, რაც ჩვენი ყურადღების საგანი არის, USAID-თან ერთად დაწყებული 3 წლიანი პროექტი. მსგავსად საკანონმდებლო ცვლილებებისა ჩემი კითხვა მდგომარეობს, საბოლოო ეფექტის რა მომტანი იქნება, რა არის დანიშნულება ამ პროექტისა, რომლის ჩამორიგირებულება $7.5 მილიონ შეადგენს. კარგი კენით რომ გამახსენეთ, იმიტომ რომ ეს ის კიდევ ერთხელ ეხმარება იმ თემას, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობდით, განახლებადი ენერგიების განვითარების ხელშეწყობას. USAID-ს რამდენიმე 5 სხვადასხვა მიმართულება აქვს ჩამოწერილი, რაშიც უნდა გაიხარჯოს ეს ფული. ძირითადად არის ეს ტექნიკური დახმარება სახელმწიფო კომპანიებისთვის, რომ მათი განათლების დონე ამაღლდეს, ტრენინგები ჩაუტარდეს და ასე შემდეგ. სხვადასხვა საკანონმდებლო ცვლილებებში მიეხმაროს სახელმწიფოს და აგრეთვე აქცენტს აკეთებს არა ჰიდრო განახლებად რესურსებზე, რაც არის ქარი, მზის ელექტროსადგურები და USAID-ის ამ პროექტით უნდა რომ ამ ტიპის სადგურებს მიეხმაროს სახელმწიფოსთან ურთიერთობაში ქსელის ინტეგრირება მათი კიდევ ერთი პრობლემა არის და აი ამ პრობლემის მოგვარებაში ცდილობს USAID-ი რომ ორივე მხარეს მიეხმაროს, როგორც კერძო ინვესტორებს, ასევე სახელმწიფო კომპანიებს. 3 წლიანი პროექტი არის და ველოდებით რომ 3 წლის თავზე მათი პრობლემის გადაჭრის გზები უკვე ჩამოწერილი იქნება. USAID-ს არაერთი პროექტი აქვს საქართველოში გაკეთებული და შესაბამისად ველოდებით რომ ესეც ისეთივე პროდუქტიული იქნება, როგორც წინები იყო. რახან ამ გრანტს შევეხეთ, კიდევ ვახსენებ, რომ რეალურად ყველა ენერგოგაერთიანების ცვლილებიდან გამომდინარე საკანონმდებლო ცვლილება, რაც გვიწევს, ამას მოყვება არაერთი გრანტი, რომელიც გამოყოფილია დონორი ორგანიზაციების მიერ. ის პროექტი განახლებადი ენერგიების კანონის შესახებ, რომელსაც ვსაუბრობთ, აგრეთვე ფინანსდება ნორვეგიის სამეფოს მიერ გამოყოფილი 4 მილიონიანი გრანტით და ეს გრანტი მარტო ამას არ ხარჯდება, არ მოხმარდება აგრეთვე სხვა ცვლილებებსაც და ზოგადად დარგში საკანონმდებლო ცვლილებების მიმართ ხალხის მზაობისთვისაც გაიხარჯება. მადლობა დიდი მარიამ. საინტერესო ამბებისთვის. ყოველთვის მზად ვართ, საკმაოდ საინტერესო. ყველაფერი დანარჩენისთვის, რაც მოისაკლისეთ მარიამ ჩახვაშვილთან საუბარში ჩვენგან მოისაკლისეთ, შეგიძლიათ ყველაფერი ნახოთ გალდენტაგარტის ვებგვერდზე. იმ ანალიტიკის სახით, რომელიც ამ შემთხვევაში ელექტროენერგიის ბაზრის მიმოხილვას ეხება. ამასობაში კი ბრიტანეთის საელჩო ახალ ტრადიციას ამკვიდრებს, წელიწადში ერთხელ საელჩო ჩივნინგის პროგრამის მონაწილეებს შეკრებს და ამით მათ ერთგვარად მტკიცე-ქსელად ჩამოყალიბება შეუწყობს ხელს. მოკლედ პირველ შეხვედრაზე ჩივნინგის პროგრამაში სხვადასხვა დროს წარმატებული დროს მონაწილე წარმატებული კურსდამთავრებულების თითქმის 100%-იანი დასწრება გახდა. ელენე კვანჭილაშვილი მოგვიყვება ძალიან საინტერესო შეხვედრის შესახებ დეტალებს. ჩივნინგის, ესე ვთქვათ, სტიპენდიანტი 2004-5 წლების.
ნინო ევგენიძის გარდა ამ პროგრამით სულ 250 ადამიანმა ისარგებლა. სფეროები მრავალფეროვანია, მათ შორის პოლიტიკა, ბიზნესი, მედია, ჯანდაცვა, სოფლის მეურნეობა, ლოჯისტიკა, მენეჯმენტი, ტექნოლოგიები. ჩივნინგი გაერთიანებული სამეფოს მთავრობის საერთაშორისო პროგრამაა, რომლის მთავარი მიზანია მთელი მსოფლიოს მასშტაბით ლიდერების და ლიდერობის ხელშეწყობა. მე ვფიქრობ, რომ ბრიტანეთის მთავრობის მიერ საქართველოსთვის ეს ყველაზე წარმატებული ინვესტიცია არის. თუ კი რამით შეუძლია მას დაეხმაროს ამ ქვეყანას, იმიტომ რომ არის უნიკალური შესაძლებლობა იმისა მთელი ამ წლების განმავლობაში, რომ ქართულმა ახალგაზრდებმა მიიღონ განათლება გაერთიანებული სამეფოს ყველაზე წამყვან უნივერსიტეტებში. პროგრამას დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო აფინანსებს პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად. საქართველოში ასეთი საქართველოს ბანკია. მისი დახმარებით ჩივნინგის პროგრამა საქართველოშიც ისევე როგორც დანარჩენ მსოფლიოში ორი ტიპის დაფინანსებას გასცემს. ეს ჩივნინგის სტიპენდიებია სწავლისთვის და კვლევისთვის. სტიპენდიანტებს კონკურსის საფუძველზე ყველა ქვეყანაში ბრიტანეთის საელჩოები არჩევენ. ერთი მხრივ ჩვენ ამ ადამიანებს უქმნით შესაძლებლობას ეზიარონ ბრიტანული განათლების სისტემას, რაც ჩემი პირადი მოსაზრებით ერთ-ერთი საუკეთესოა მთელს მსოფლიოში. თუ შეხედავთ ყველა სანდო რეიტინგის მიხედვით, ბრიტანული უნივერსიტეტები ყოველთვის ტოპ 10-ში არიან. მეორე მხრივ ჩვენც ვიგებთ, რადგან ურთიერთობებს ვამყარებთ ქართული საზოგადოების გამორჩეულ წევრებთან და ეს ურთიერთობები გრძელდება არა მხოლოდ მათი გაერთიანებულ სამეფოში ყოფნის პერიოდში, არამედ მთელი სიცოცხლის მანძილზე. ბრიტანეთის საელჩომ საქართველოში გადაწყვიტა პროგრამის მთავარი მიზანი კიდევ უფრო თვალსაჩინოდ გამოკვეთოს და ჩივნინგელებს მისცეს შესაძლებლობა ეფექტურ ქსელად ჩამოყალიბდნენ. ამისთვის წელიწადში ერთხელ ამ ტიპის შეხვედრები ჩატარდება, სადაც ჩივნინგელებისთვის მოტივაციის კიდევ უფრო გასაზრდელად და თვალსაწიერის გაფართოებისთვის წინასწარ შერჩეული სპიკერი იზრუნებს ხოლმე. პირველ ასეთ მასშტაბურ შეკრებაზე, სადაც თითქმის 100%-იანი დასწრება იყო, მოტივაციის ამაღლებაზე ზრუნვა ნიკა გილაურს დაევალა. მოწვეული ყავი როგორც guest speaker-ი. ყოფილმა პრემიერმა, რომელსაც დღეს საკუთარი საკონსულტაციო კომპანია რეფორმატიქსი აქვს და განვითარებად ქვეყნებს რეფორმებით ეხმარება, მალე გათვალა, რომ საკუთარი ყველაზე მცირე, მაგრამ გლობალური კომპანიის რეკლამისთვისაც საუკეთესო ადგილზე დაპატიჟეს. იმიტომ რომ ვთვლი, რომ ძალიან მაღალი განათლების ხალხი იყო დღეს შეკრებილი და ესეთი ადამიანები არიან, რომელიც ჩვენ კომპანიაში გვჭირდება ყოველთვის. ბრიტანეთის საელჩომ ნიკა გილაურის თანხმობა იმიტომაც მიიღო, რომ კარგად აქვს გაცნობიერებული. თუ გინდა 21 საუკუნეში კონკურენტული კადრი იყო, მცირე ხნით მაინც უნდა გასცდეს საკუთარი ქვეყნის ფარგლებს და განათლება საზღვარგარეთ მიიღო. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ალბათ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომ ყველა შეეძლოს რაღაც პერიოდი რამდენი თვე მაინც ის მიიღოს განათლება უცხოურ უნივერსიტეტში. ეს რა თქმა უნდა თავის სიძლიერეს მატებს. სწავლის დონე რა თქმა უნდა ბევრად მაღალია, განსაკუთრებით ბრიტანულ უნივერსიტეტებში და ამერიკულ უნივერსიტეტებში. თანაც ეხლა, როდესაც ჩვენ ვხედავთ ასეთ ტექნოლოგიურ ცვლილებას ყოველწლიურად და ძალიან ბევრი ქართული უნივერსიტეტი არ ამგონია რომ მოახერხოს დაეწიოს ამ ტექნოლოგიურ ცვლილებებს. ჩივნინგის პროგრამისთვის აპლიკაციების მიღება 2018 წლის აგვისტოში განახლდება და მონაწილეებს საქართველოდან კიდევ ერთხელ ექნებათ შესაძლებლობა 2019-2020 აკადემიური წელი გაერთიანებულ სამეფოში გაატარონ. შემდეგ ისევ საქართველოში დაბრუნდნენ და ჩივნინგელების ქსელის მეშვეობით მნიშვნელოვანი თემების ადვოკატირების პროცესს აქტიურად შეუერთდნენ. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა, 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი.
BTB ბანკში მომხმარებლისადმი ინდივიდუალური მიდგომა გვაქვს. შესაბამისად, ცესხის პირობები დამოკიდებულია თქვენ საჭიროებასა და სურვილზე, ასაკზე, შემოსავალზე, ცესხის ვადასა და სხვა ფაქტორებზე. როგორი შეიძლება იყოს სამომხმარებლო ცესხის საუკეთესო პირობებით, ისეთი როგორცაც ჩვენთან BTB ბანკში გთავაზობთ. 4 წლის ვადით მხოლოდ 11.90%-ად, წლიური ეფექტური 14.99%-ად. გაითვალისწინეთ, რაც ნაკლებია ცესხის ვადა, მით ნაკლებია პროცენტი. ჩვენთან საპროცენტო განაკვეთი 5.90%-დან იწყება. წლიური ეფექტური კი 11.45%-დან. BTB ბანკის სამომხმარებლო ცესხი. ჩვენ 10-დან 8-ს ვეუბნებით დიახ. შენ რომელ კოკა-კოლას ირჩევ? კლასიკურს თუ შაქრის გარეშე? ლუკოილი. უმსხვილესი მსოფლიო ბრენდი. მხოლოდ უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი. ლუკოილი. სისწრაფის ფორმულა. საზღვარი ოცნებასა და რეალობას შორის. კარი, რომელიც ყველას საზღვარს შლის. კარი, რომელიც თქვენს ოჯახს მყუდროებას შემატებს. ეკოლოგიურად სუფთა, ევროპული სტანდარტის ქართული წარმოება. თქვენთვის სასურველი ფერისა და დიზაინის კარი. ოცნების სახლის კიდევ ერთი წარმატებული პროექტი მეგადორზე. ქართული ბაზრის უპირობო ლიდერი კარის წარმოებაში. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონევრული გადაწყვეტილება. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკო, შექმენი სამყარო, შენივე ხელით. Hey boy, taste the feeling, move boy, put the clock on you boy, you can't miss no friend, get knocked down, get up again. Hey boy, taste the feeling, move boy, you put დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა კომფორტული ხარისხიანი საზაფხულო ვერანდით დახურული ავტოსადგომით საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმადება დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908 მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28/30 BMG წარმოგიდგენთ კრეატიული ბიზნეს იდეა სწრაფ შედეგს აღწევს. ორშაბათის ნარატივით მამოტივირებელ დიალოგს სტუმრების ბლოგში ვმართავთ. ანა ნანა ჩიკვილაძე დიზაინერი და ბარბარე გალდავა სტარტაპის კარაველა დამფუძნებელი ამბის თხრობით. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. ნიშნავენ თუ არა არამიზნობრივად პაციენტებს მედიკამენტებს. ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენელთა ასოციაცია ფარმაცევტულ კომპანიებს არაეთიკურ ქმედებებში ადანაშაულებს. რა ინიციატივაზე მუშაობს ასოციაციამ? დეტალები საქმის გულში. საქართველოს სივრცითი მოწყობის და მშენებლობის კოდექსის მსჯელობას პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი იწყებს. რა შენიშვნები და რეკომენდაციები ექნება კომიტეტს საქმის გულში ზუსტად 15 საათზე ჩაგაყენებთ.
რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4 შაბათი პოლიტმეტრი, 5 შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია, აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ჩხუბში. დიანა ტრაპაიძე, ნინო ჟიჟილაშვილი, ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები, ლევან ჩხაიძე, ვხედავთ ახლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია, ისმოდა ძლიერი აფეთქების ხმა, ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა, 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების სქემაში ცვლილებებია პროექტზე. მასწავლებლის სახლი მუშაობდა და მთავრობის დამტკიცების შემდეგ ის უკვე ძალაში შევა. კონკრეტულად რა ცვლილებები გეგმება სქემაში, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად. მანანა რატიანი მასწავლებლის სახლის ხელმძღვანელის მოადგილე სტუმრობს საქმიან დილაში. მოგესალმებით ქალბატონ მარიამ, მადლობა სამოფისათვის. მოდით დავიწყოთ თავიდან და პრინციპში თქვენ გითხოვთ ლიანტ ასპარეს რა ცვლილებები იქნება და თუ რამე დამატებითი კითხვა იქნება, ამას აუცილებლად დაგესვათ. დიდი მადლობა პირველ რიგში თემით დაინტერესებისათვის. ცვლილებები შეეხება, მოგეხსენებათ, რომ სქემა მასწავლებლის პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემა 2015 წლიდან ამუშავდა. შესაბამისად, ჩვენ დაგვჭირდა გარკვეული დრო იმისათვის, რომ პროცედურებს დაუკვირვებოდით და მთელ პროცესებს შეგვესწავლა ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ამას უწევთ მონიტორინგს. ამას გარდა ჩვენ გვაქვს უკავშირი თვითონ სკოლებიდან, დირექციიდან, ტრენერ კონსულტანტებიდან, შეფასების ჯგუფის წევრებიდან. ამას ანალიზს ვუკეთებთ და შემდგომ, რა თქმა უნდა, ვცდილობთ, რომ გაუმჯობესებაზე ვიმუშაოთ. ზუსტად პირველი ცვლილება შევიდა 1 წლის უკან და ახლა უკვე მეორე ცვლილებების დროც მოვიდა, ასე ვთქვათ. ეს არის ძირითადად რამოდენიმე მიმართულებით. პირველი მიმართულება არის პროცედურების გამარტივება, რაც მოგეხსენებათ ელექტრონულ სისტემაში 21 საუკუნეში ძალიან ჩვეულებრივი ამბავი არის. ანუ რაღაცა კრედიტქულების ასახვა მასწავლებლებისათვის ავტომატურად მოხდება, ამით ვთქვათ ის ქაღალდომანია, ასე ვთქვათ, რასაც მასწავლებლები ხშირად უჩიოდნენ ხოლმე, მოიხსნება და შესაბამისად ეს კრედიტქულები მათთვის იქნება ჩვეულებრივ ასახული სისტემაში. ამავდროულად იყო ხოლმე გარკვეული რეგულაციები, რომლის შემთხვევაში სკოლები მომართავდნენ ჩვენს მასწავლებლის პროფესიული განვითარების ცენტრს და ჩვენს ვიდრე მათ პასუხს გავცემდით, შესაძლებელია გვიანდებოდა კიდევაც და ესეც რა თქმა უნდა უფლებამოსილება გადავა უფრო მეტად სკოლებზე და სკოლები ადგილზე მიიღებენ ამ გადაწყვეტილებებს. ასევე ალბათ მასწავლებლების რეაქციას, რასაც ვუყურებ ამ ცვლილებებთან, როდესაც პირველად გამოცხადდა, ეს არის ის, რომ იყო ერთ-ერთი ჩანაწერი, რომელიც სტატუსი ჩვენ გვაქვს სისტემაში 4 სტატუსი, პრაქტიკოსი, უფროსი, წამყვანი და მენტორი მასწავლებლების და როდესაც სტატუსს მოიპოვებდნენ მასწავლებლები, ამის შემდგომ კიდევ უნდა შეენარჩუნებინათ და კი ბატონო. და აი ამის შესახებ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მსჯელობის შემდეგ სტატუსი აღარ ჩამოერთმევათ, აღარ ჩამოქვეითდებიან მასწავლებლები და შენარჩუნებაზე უკვე კვლავაც პასუხისმგებელი იქნება სკოლა, თუ ვთქვათ, მოსწავლეებისათვის, მშობლებისათვის, სასკოლო საზოგადოებისათვის
მასწავლებლისათვის მისაღები არის, როგორ გაკვეთილებს ატარებს მასწავლებელი, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სკოლა ინარჩუნებს ასეთ მასწავლებელს. რამდენადაც ფლობ ინფორმაციას ამ შესახებ, მათ შორის შენარჩუნება ხდებოდა ტრენინგების გავლით, კონკრეტული კრედიტ საათების დაგროვებით, იმ სასწავლო პროგრამების წარდგენით, რომელსაც მასწავლებლები სპეციალურად ამუშავებდნენ, ან იმ ღია გაკვეთილებით, რომელიც მათი მხრიდან იყო წარმოდგენილი. თუ კი ამას აღარ გააგრძელებენ, მაშინ ჩამოქვეითება რატომ აღარ ხდება? კი ბატონო, ამ შემთხვევაში, ესე იგი, თქვენ რაც ახსენეთ, პროფესიული განვითარების საშუალებები და სხვადასხვა პროექტები, ვთქვათ, კლუბები, წრეები, რასაც მასწავლებელი აკეთებდა სქემის ფარგლებში, ძალიან ბევრი 32 სხვადასხვა აქტივობა ჰქონდა, რაც საიდანაც მასწავლებელს უნდა აერჩია, რომელს ჩაატარებდა. ეს თუ კი მასწავლებელი გადაწყვეტს, რომ სტატუსი აიმაღლოს და წინ წავიდეს, რა თქმა უნდა, ისევ ძალაში რჩება და არაფერი არ შეცვლილა ამ მიმართულებით, თუმცა თუ კი მასწავლებელი თulis, რომ მას აკმაყოფილებს ის სტატუსი, რომელიც მას აქვს ამ შემთხვევაში ხელფასში გამოიხატება. სხვათა შორის ეს იყო კარგი მოტივატორი, გარე მოტივატორი იმისათვის, რომ მასწავლებელთა დიდი ნაწილი, ვთქვათ, ნდობა გამოეხატა სისტემისათვის და ჩართულიყო, ვთქვათ, კარიერული წინსვლის პროცესში და შესაბამისად დღეს ძალიან დიდი არის აქტივობა მასწავლებლების, ისინი აგროვებენ კრედიტ ქულებს და ჩვენ გონია, რომ ეს კი არ მოადუნებს მასწავლებელს, ვთქვათ, გახდის, ვთქვათ, მაინც აზრი არ აქვს რაღაც კეთებას, არამედ პირიქით, ვთქვათ, მას არ აქვს ზედმეტი ზეწოლა გარედან და შესაბამისად ის თავისუფლად დროში გადაანაწილებს, თუ როდის წავიდეს, როგორ წავიდეს წინ და ვთქვათ, რა აქტივობები დაგაგმოს მოსწავლეების საჭიროებიდან გამომდინარე. დიახ, მოუხსენით მასწავლებლებს რაღაც რუტინული პროცესები. შემდეგ ეტაპზე გადავალთ, სწორედ ამ ტრენინგებთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, ამ ტრენინგების ჩამტარებლების მიმართ, ან იმ პროგრამის მიმართ, რომელიც არსებობდა, თუნდაც ამ კრედიტ ქულების დაგროვებისათვის, თუნდაც ხელფასის სანსულს, რომელიც ნამდვილად ძალიან კარგი მოტივატორია ნებისმიერი პედაგოგისათვის იმ ფონზე, რომ არც ისე მაღალია საშუალო ხელფასის სკოლებში. რა იყო თუ არა შენიშვნები, ან გადაიხედება თუ არა ის პროგრამები, ან ის, ვთქვათ, ტრენერები, რომლებიც ამ პერიოდში მასწავლებლებისათვის დამხმარეები იყვნენ გარკვეულწილად, თუნდაც ამ კრედიტ საათების დაგროვების. ამ მიმართულებით თუ გამოიკვეთა ამ წლების განმავლობაში რა გამოიკვეთა გარკვეულწილად და ამ მიმართულებით მიმდინარეობს მუშაობა, მოგეხსენებათ სისტემაში სხვადასხვა ეტაპი ჰქონდა, იყო დეცენტრალიზაციის პერიოდი, როდესაც გარე პროვაიდერებიც ატარებდნენ ტრენინგებს და მასწავლებლებს ვაუჩერიც კი მიეცემოდათ იმისათვის, რომ გაევლოთ ეს ტრენინგები. შემდგომ უკვე ჩვენმა ცენტრმა აიღო ერთგვარად ხელში ეს მასწავლებელთა გადამზადების პროცესი და დღევანდელ დღეს უკვე საუბარი არის დეცენტრალიზაციის პროცესი, წინადადება მზად არის პარლამენტისათვის იმისათვის, რომ მოხდეს ასევე გარე პროვაიდერების შემოყვანა და ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნება იმდენად, რამდენადაც მოძლიერდება ბაზარი, მრავალფეროვანი არჩევანი ექნება მასწავლებელს და შესაძლებელი ექნება არა მხოლოდ თქვა ტრენინგ დასახელებებიდან ამოარჩიოს, რომელსაც ჩვენი ცენტრი თავაზობს, არამედ განმახორციელებლებს შორისაც გააკეთოს არჩევანი. ასე რომ მე მგონია მიმართულება, რომელიც მისთვის საინტერესოა. მასწავლებელი წლის დასაწყისში აკეთებს თვითშეფასებას, საკუთარი საჭიროებების ანალიზს და შესაბამისად აქედან გამომდინარე უკვე რაც უფრო მრავალფეროვანი იქნება მიმწოდებელი, მით უფრო სხვადასხვა მიმართულებით შეძლებს განვითარებას. ერთი ახალი ამბავი გავიგეთ და ბარი მადებით დაგვიზუსტეთ, როდისთვის აპირებთ ამ ყველაფრის განხილვას და შესაბამისად დამტკიცებას. სამინისტრო ხო უკვე? ეს უკვე არის, რა თქმა უნდა, ჩვენგან ინიციატივა წასულია სამინისტროსთან, რა თქმა უნდა, ქონდა განხილვები ამის თაობაზე და ახლა უკვე სამინისტრომ უნდა წაიღოს ეს წინადადებები პარლამენტში განსახილველად. მე რა კითხვა მაქვს მაგასთან დაკავშირებით ხავტომან. სამინისტრო ხო იყო მანამდე ჩართული ამ პროცესში. მე მესმის რომ ეს არის ჩვეულებრივი ბიუროკრატიული რუტინა, ჯერ განათლების სამინისტრო, შემდეგ მთავრობა. დიახ. არის შანსი რომ კიდევ რაიმე ცვლილება შევიდეს რაიმე ეტაპზე მიუხედავად იმისა, რომ განათლების სამინისტროს შემდეგ ეს დაეგზავნება სხვა სამინისტროებსაც. შესათანხმებლად თუ მართლა ვადებში და დროში მივიღებთ ამ ცვლილებებს. თქვენი პროგნოზი როგორია? ჩემი პროგნოზით ალბათ შემიძლია ვთქვა, რა თქმა უნდა, არ ვიცი რა გამოხმაურება მოვა სხვა უწყებებიდან, თუმცა მე მგონია, რომ ეს ცვლილებები იმდენად მოქნილი არის და იმდენად მართლაც უმარტივებს არაერთ მხარეს მუშაობას და ბიუროკრატიას აცილებს და მასწავლებლების მხრიდანაც მოდის ნამდვილად უკავშირს ეფუძნება და ამ შემთხვევაში ჩვენი მოსაზრებები სამინისტროს მასწავლებლების და ჩვენი ცენტრის ერთმანეთს დაემთხვა. აქედან გამომდინარე, მე მგონია არსებითი ცვლილებები არ უნდა იყოს და საკმაოდ სწრაფად უნდა განხორციელდეს. ჩვენ გვაქვს იმედი ამავდროულად, რომ ნახეთ, აქამდე თუ კი სასწავლო წლის ბოლოს ხდებოდა მასწავლებლების შეფასება და შემდგომ ერთხელ ეძლეოდა წელიწადში სტატუსის ცვლილების საშუალება და შესაბამისად მაღალი ანაზღაურების მიღება, ამ შემთხვევაში მომავალ წლიდან ასევე შევა, რომ სემესტრულად მოხდება მასწავლებლების შეფასება.
ეს გაუმარტივებს ასევე სკოლის შეფასების ჯგუფსაც მუშაობას, იმიტომ რომ მათ თქვათ შეუძლიათ გადაანაწილონ ეს სამუშაო, მასწავლებლებისათვის ეს ბევრად უფრო მოკნილი იქნება და ამავდროულად შევცვალეთ ის, რომ ქონდა მასწავლებლის სტანდარტიზებული ინსტრუმენტი 32 სხვადასხვა აქტივობა არის, რასაც მასწავლებელი ირჩევს და აქ იყო 68-მდე დოკუმენტაცია მტკიცებულების სახით უნდა შეედგინა მასწავლებელს. რა თქმა უნდა, ერთ მასწავლებელს არა იმის მიხედვით რა აქტივობას აირჩევდა. ამათი რაოდენობაც მაქსიმალურად შევამცირეთ და დღევანდელ დღეს თქვა 32 აქტივობაზე 40-მდე მტკიცებულება არის მხოლოდ იმისათვის, რომ მასწავლებელმა თქვა დაადასტუროს თავისი აქტივობა, რომ ხარისხიანად გაიმართა ბოლო. როგორი არის უკავშირი სკოლების მენეჯმენტის მხრიდან, როდესაც მათ მოუხდებათ არა წელიწადში ერთხელ, არამედ თუ სემესტრულად, თუნდაც ამ შეფასებების გადახედვა, მათ შორის ბიუჯეტირების ნაწილშიც, იმიტომ რომ თუ კი ცვლილება განხორციელდება, მათ მოუწევთ შესაბამისად განსხვავებული ანაზღაურებების გაცემა სემესტრულად. კი ბატონო, ამ მიმართულებით წინა კვირას მომიწია მთელ საქართველოში სიარული, იმიტომ გარდაკვირვება დავიწყეთ ამავდროულად ხვდებოდი ვთქვათ მასწავლებლებს, დირექციას, რესურს ცენტრის წარმომადგენლებს, მათი მხრიდან ძალიან პოზიტიურად არის ეს ცვლილებები მიღებული. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ მათი მოთხოვნითაც მოხდა ამგვარი ცვლილების მიღება. რაც შეეხება ბიუჯეტირებას, ამას ხელფასებს სამინისტრო წყვეტს და შესაბამისად სამინისტროსთვის, მის ფინანსური დეპარტამენტისთვის ეს ცვლილება მისაღები იყო. ამდენად მე მგონია, რომ აქაც არ უნდა იყოს რაიმე შეფერხება ამ ცვლილებაშიც. მადლობა მანარატიანს, დიდი მადლობა ქალბატონს სტუმრობისთვის. იგი მასწავლებლის სახლის ხელმძღვანელის მოადგილეა. საინტერესო თემები გაგვიზიარა და ოცებად მიყურადებულები ვიქნებით ფედერალური მთავრობამ მას შემდეგ, რაც განათლების სამინისტრო გადაუგზავნის აღნიშნულ პროექტს, ამდენად სწრაფად მიიღებს გადაწყვეტილებებს. კიდევ ერთი თემა გვაქვს ჩვენი მაყურებლისთვის მომზადებული. ამ შემთხვევაში უკვე Business Insider-ის მოურიგით და ძალიან საინტერესო რეიტინგი. ამერიკული მედიის ყურადღება ჭკვიანმა ქალაქებმა მიიპყრო განვითარებული ინტერნეტ ქსელი და ტექნოლოგიები, რომლებიც ადამიანების ცხოვრებაზე ყველაზე დიდ გავლენას ახდენენ და რომლებსაც ესა თუ ის ქალაქები ყველაზე მეტად იყენებენ ყოველდღიურობაში. რომელი ქალაქები აღმოჩნდნენ ლიდერები? ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი ვნახოთ. მობილურობა, ჯანდაცვა, საზოგადოებრივი უსაფრთხოება და პროდუქტიულობა ეს ის უმთავრესი საკითხებია, რითაც სინგაპური მსოფლიოს ყველაზე ჭკვიანი ქალაქია. სინგაპური ის ადგილია, სადაც ახალ ტექნოლოგიებს საუკეთესოდ იყენებენ და რესურსები თითქმის ყველა სფეროზე თანაბრად აქვთ გადანაწილებული. რეიტინგში მეორე ადგილი მობილური სისტემებითა და განვითარებული ჯანდაცვის სისტემით დიდი ბრიტანეთის დედაქალაქმა ლონდონმა დაიკავა. როგორც აღმოჩნდა, ლონდონი სინგაპურის მსგავსად ამ ორ სფეროსთან ერთად პროდუქტიულობითაც გამოირჩევა, რასაც მისი მოწინავე პოზიციაც მოწმობს. ლონდონს ცოტათი, მაგრამ მაინც ჩამორჩება ბევრი ადამიანის ოცნების ქალაქი ნიუ-იორკი. რეიტინგის მიხედვით ნიუ-იორკში უსაფრთხოების სისტემა ბევრად უფრო გამართულია ვიდრე ლონდონში. აღმოსავლეთით აღმოსავლეთია, ხოლო დასავლეთისკენ როგორც კი წახვალ იქ სან-ფრანცისკოა. ამბობდა ცნობილი მწერალი ო ჰენრი. ყველაზე ჭკვიანი ქალაქების ხსენებისას Business Insider-ს, რა თქმა უნდა, ამერიკელი მწერლის ფავორიტი ქალაქიც არ გამორჩენია. სან-ფრანცისკო სინგაპურის შემდეგ ყველაზე მობილური ქალაქია, რითაც მეოთხე პოზიციას იკავებს. მეხუთე ადგილი კი ჩიკაგომ დაიკავა. ქალაქში უსაფრთხოების სისტემის განვითარებას ყველაზე დიდი ყურადღება ეთმობა. ასევე ქალაქი ერთ-ერთი პირველია პროდუქტიულობის ხარისხითაც. სეული, ტოკიო, ბერლინი და ბარსელონა რეიტინგმა მთლიანობაში 20 ჭკვიანი ქალაქი გამოავლინა. თუმცა ეს ბოლო ნამდვილად არ არის. სამყარო ყოველდღიურად ვითარდება და იცვლება ამ ქალაქების ჩამონათვალიც. საინტერესო კი მხოლოდ ის არის, თუ რომელი შეძლებს ფეხი აუწყოს ტექნოლოგიურ წინსვლას, ისე რომ კვლავ ლიდერული პოზიცია შეინარჩუნოს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. შეიძინეთ Nokia smartphone-ები Android-ის სისტემით. მხოლოდ სავაჭრო სახლ გოლეთიანი სოლოგრამით ონლაინ საიტზე. გოლეთიანი წერტილი. ეს არის თბილისის ერთ-ერთი უძველესი უბანი, რომელსაც აქვს თავისი უნიკალური სტილი, არქიტექტურა, ცხოვრების რიტმი, ისტორია, ხალხი, რომელსაც უყვარს ეს ადგილი. ჩვენ ვქმნით ქალაქის ახალ იერს და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ხალხი, რომელიც ცხოვრობს აქ. სწორედ ამიტომ პროექტის დაგეგმვამდე შევისწავლეთ უბნის არქიტექტურული თავისებურებები. შევიმუშავეთ პროექტი, რომელიც ორგანულად ჩაჯდება ძველი უბნის თანამედროვე ცხოვრების სტილში. წინამძღვრიშვილის 125. სახლი თბილისის შუაგულში. აქცია ბრიკორამაში. წებოცემენტი 9.90, სილიკონი 3.95, ბრიკორამა გარანტირებულად დაბალი ფასები. როცა ფული გჭირდებათ, რისთვის თქვენ უკეთიცით, თქვენ გჭირდებათ ის ახლავე. მიიღეთ 15,000 ლარამდე თანხა პირველივე ჯერზე სასურველი მიზნობრიობით, ოჯახური თუ პირადი მოხმარებისთვის, ან სხვა სესხების გადასაფარად. შეავსეთ ონლაინ განაცხადი, ეწვიეთ Swiss Capital-ის ნებისმიერ ფილიალს, ან დაგვიკავშირდით ნომერზე PIPKI 3030. სესხი პლუსი Swiss Capital-ისგან. შენი საიმედო მეგობარი, PIPKI 3030. ვაფლი უნდა იყოს ხრაშუნა. ბავშვებისთვის ჰაეროვანი, ახალგაზრდებისთვის მადი სახელმწიფოელი, შეყვარებულებისთვის მრავალფეროვანი, ახალი სიცოცხლისთვის ჯანსაღი და სანდო, გურმანებისთვის კი სრულყოფილი. ეს ბარამბოს ვაფლია. ვაფლის ფირფიტებში მოქცეული გემოთა მრავალფეროვანი ჰარმონია. ბარამბოს ვაფლი, ყოველთვის და ყველასთვის. უცებ იმაზე მეტი საერთო აღმოგაჩნდებათ, ვიდრე გეგონა. შენი მანქანის როლი შენ ცხოვრებაში გაიზრდება. როცა გაიგებ, რომ Swiss Capital-ში მანქანის უზრუნველყოფით 100,000 ლარამდე სესხის 45 წუთში მიღება შეგიძლია ყოველგვარი ფარული ხარჯის გარეშე. ესტუმრე Swiss Capital-ის ვებგვერდს ან დარეკე 2300. პუტინი არის უმაღლესი რანგის პროფესიონალი. ის მოქმედებს საკუთარი სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე და ჩვენი ამოცანა არის, რომ პუტინი არ იყოს იძულებული, რომ საქართველოს მოექცეს როგორც მტერს. დღეს ხალხის პოლიტიკაში საქართველოს პარლამენტის ორი ყოფილი თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი და ნინო ბურჯანაძე დებატებში ერთმანეთისგან განსხვავებული არგუმენტებით ერთმანეთის პირისპირ. თემა საგარეო პოლიტიკა და საქართველოსა და რუსეთის ურთიერთობა. ოკუპირებული ტერიტორიები, დატუნაშვილის ისტორია, პრემიერ-მინისტრის წერილი და ურთიერთობა ჩრდილოელ მეზობელთან, რომლის ლიდერად 18 წლის შემდეგ ახალი ვადით კვლავ ვლადიმერ პუტინი რჩება. დღეს საღამოს 8-ზე დავით უსუფაშვილი და ნინო ბურჯანაძე დებატებში. BMG წარმოგიდგენთ.
კრეატიული ბიზნეს იდეა სწრაფ შედეგს აღწევს. ორშაბათის ნარატივით მამოტივირებელ დიალოგს სტუმრების ბლოგში ვმართავთ. ანა ნანა ჩიკვილაძე დიზაინერი და ბარბარე გალდავა სტარტაპის კარაველა დამფუძნებელი ამბის თხრობით. ეს ქალების ნარატივია. ვანცალ აღიძესთან ერთად. გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. ნიშნავენ თუ არა არამიზნობრივად პაციენტებს მედიკამენტებს. ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენელთა ასოციაცია ფარმაცევტულ კომპანიებს არაერთი კურქმედებებში ადანაშაულებს. რა ინიციატივაზე მუშაობს ასოციაციამ? დეტალები საქმის გულში. საქართველოს სივრცითი მოწყობის და მშენებლობის კოდექსის მსჯელობას პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი იწყებს. რა შენიშვნები და რეკომენდაციები ექნება კომიტეტს? საქმის გულში ზუსტად 15 საათზე ჩაგაყენებთ. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი რეაქცია, 4შაბათი პოლიტმეტრი, 5შაბათი ისევ რეაქცია. პარასკევს კვირის ბოლოს ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ წუთში. დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. ხედავთ ეხლა კადრში თუ რა ხდება. ვახო სანაია. ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტით წამში, შესწორების კოდი 5-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა, 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. საქმიანდილის ბოლო ბლოკს სანამ თათია ჩაფიჩაძე ჩართვით შემოუერთდება და შოთა გასული კვირის საერთაშორისო სავალუტო ბირჟების მთავარ ტრენდებს მიმოიხილავს. ელენე ჩომოხიძე და მისი სტუმრები ხსნიან მშენებლობის თემაზე გავაგრძელებთ საუბარს. ამჯერად სამშენებლო საქმიანობის მარეგულირებელ კანონმდებლობაზე ელენე ჩომოხიძე ბილსის პარტნიორთან და დამფუძნებელთან ალეკო ბოლქვაძესთან ერთად ისაუბრებს სულ რამდენიმე წამში.
ანუ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ფაქტობრივად ნინი ლონგურაშვილის მიერ დაწყებულ თემას ვაგრძელებთ მშენებლობასთან დაკავშირებულ თემაზე. დილიდან ჩვენ მაყურებელს ახსოვს, რომ ჟვანიას ქუჩაზე მიმდინარე მშენებლობას მიმოვიხილავდით ადგილიდან და მის ესე რომ ვთქვათ ხარვეზებს, რომელიც ამ მშენებლობის პროცესში დაფიქსირდა. უშუალოდ ასე რომ თემა პრინციპში მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება, უშუალოდ მშენებლობასთან დაკავშირებით დღეს საქმის კურსით შემოგთავაზებთ ეკონომიკური პოლიტიკის და დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის განხილვას, რომელიც დღეს დაიწყება პარლამენტში, თუმცა მანამდე, როგორც შენ აღნიშნე, გვეყოლება სტუმრად ალეკო ბოლქვაძე, რომელიც კონკრეტულად ისაუბრებს იმ ხარვეზებზე და გამოწვევებზე, რომელიც ახლანდელ პროექტშია მშენებლობის შესახებ, რომლის შესახებაც განხილვები პარლამენტში უკვე იყო და ასევე მიმდინარეობს. მოგესალმებით ალეკო, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ტრადიციულად ხართ ჩვენთან ერთად და ტრადიციულად საკმაოდ საინტერესო თემაზე ვისაუბრეთ. პრინციპში მაშინ, როდესაც დაახლოებით 3 კვირის წინ ჩვენთან იყავით ეთერში, ჩვენ დავიწყეთ ეს თემა, რაც შეეხება მშენებლობას და მშენებლობის შესახებ კოდექსს, ახალ პროექტს უпростоრად. თუ შეგიძლიათ, რომ როგორც ვიცი, მცირე სტატისტიკური ინფორმაციით ხართ მოსული დღეს ჩვენთან, მშენებლობის სექტორში არსებულ სტატისტიკას გულისხმობ და პირველ რიგში გავაცნოთ აღნიშნული სტატისტიკა მაყურებელს და შემდეგ უკვე გადავინაცვლოთ სხვა ისეთ თემებზე, რომელიც ასევე აქტუალურია ძალიან. ელენე, მადლობა მოწვევისთვის და მართლაც როგორც ახსენეთ, მინდა სტატისტიკით დავიწყო. ჩვენ წინა გადაცემაში აღვნიშნეთ, რომ მშენებლობის სფერო არ არის კარგად დარეგულირებული. სტატისტიკისთვის გეტყვით, რომ დღევანდელი მონაცემები დაახლოებით 16,000 კომპანია არის, რომელიც სამშენებლო სექტორში არის დარეგისტრირებული. იქიდან 5,000 ან 6,000 კომპანია, რომელიც აქტიურად მონაწილეობს ამ სექტორში. თუ ჩვენ ავიღებთ ამ 6,000 კომპანიას, 95% არის მცირე კომპანიები, დაახლოებით 3.5% არის საშუალო კომპანიები და მხოლოდ 0.6% არის მსხვილი კომპანიები. თუ ჩვენ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ მხოლოდ მსხვილი კომპანიები მეტნაკლებად კარგად მუშაობენ და ასრულებენ პროექტებს, მაშინ მართლაც სავალალო ციფრები გვაქვს, იმიტომ რომ მხოლოდ 0.6%, ანუ დიდი სამშენებლო კომპანიები ასრულებენ პროექტებს, დანარჩენი ჩვენ ვისაუბრეთ, რომ მშენებლობის ხარისხი, მათი დასრულების ვადები არის სავალალო, ხშირ შემთხვევაში არაფერი არ სრულდება ისე, როგორც ეს სამშენებლო კოდექსით არის გათვალისწინებული. სწორედ იმისათვის, რომ აღნიშნული ხარისხი და ვადები არ იყოს კითხვის ნიშნის ქვეშ და რეალურად ეს სფერო იყოს დარეგულირებული, მოწესრიგებული, utარდებოდეს მონიტორინგი და ადამიანები იყვნენ დაცული და იცოდნენ, რომ მათ საკუთრებაში მყოფი უძრავი ქონება რეალურად დასრულებული სახით და ხარისხიანად ჩაბარდებათ. აი ამისათვის კიდევ რა გამოწვევები რჩება და თქვენ კარგად ვიცი, რომ იცნობთ აღნიშნულ პროექტს, რომელიც განიხილება ახლაც საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში და რა ხარვეზები რჩება და რა ცვლილებები განხორციელდება, ასევე ისეთი, რომელიც გაუმჯობესებს და გარკვეულწილად პრევენციული სახის ნორმები იქნება გაწერილი, რომელიც სწორედ იმ ფაქტებს აღმოფხრის, რომ ესეთი განუკითხაობა არ იყოს ამ სექტორში, როგორც აღნიშნავენ ადამიანები. ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ ძალიან ბევრ პრობლემებზე, ეს არის სერტიფიცირების, იქ არის აკრედიტირების პრობლემა, აგრეთვე ურბანული გეგმის დაღლევაზე, საბანკო გარანტიაზე, ამას არ გავიმეორებ, მაგრამ ვიტყვი ისეთ რაღაცებს, რაც კოდექსში შეიძლება ითქვას, კარგიც არის, ზოგიერთ შემთხვევაში ბოლომდე ასე ვთქვათ გააზრებული არ არის. რა არის კარგი? ის რომ ადრე იყო სამშენებლო ნებართვას აიღებდა კომპანია, 3 ეტაპი უნდა გაევლო. ეხლა ეს შემცირდა 2 ეტაპად, შეიძლება 1 ეტაპიც იყოს და რატო? იმიტომ რომ თუ არის განაშენიანების დეტალური გეგმა, მაშინ არ არის საჭირო განაშენიანების პირობების მიღება, უკვე ეს დეტალური გეგმით არის განსაზღვრული და პირდაპირ შეიძლება პროექტი წარადგინოს და ეს ერთ ეტაპში მიიღოს. აგრეთვე არის მშენებლობის მიწის სარგებლობის დროებითი შეზღუდვა. ესეთი თემა შემოიღო ახალმა პროექტმა. რაშია საქმე? სანამდე მერია და სპეციალური სამსახურები მუშაობენ ქალაქმშენებლობითი გეგმის დეტალებზე, შეიძლება კომპანიებს უარი ეთქვას მშენებლობის ნებართვის მიღებაზე, სანამდე ეს გეგმა დამტკიცდება, მაგრამ ეს არ შეიძლება 4 თვეზე მეტი გაგრძელდეს. ანუ რაშია საქმე, რომ ხშირად რაღაცა უბნები არის დაურეგულირებელი, მშენებელს კი უნდა ააშენოს, მაგრამ მერია ეუბნება, რომ არა, ამ ეტაპზე ვერ მოგცემთ ნებართვას, იმიტომ რომ ქალაქმშენებლობითი გეგმის პირობები დადგენის პროცესშია და ამიტომ
ამის უფლებას არ მისცემენ. არის აგრეთვე ასეთი საკითხი, რომ თუ ქალაქ მშენებლობითი გეგმა არსებითად ცვლის პირობებს, აი მაგალითად ადამიანი ცხოვრობს ერთ ადგილას და მისი განვითარება უნდა მიწის ნაკვეთი აქვს და უცბად დაადგინეს, რომ აქ ვერ ააშენებ ერთ სართულზე მეც, ან ორ სართულზე მეც, ასე შემდეგ. ხო, ასეთი მაშინ ასეთ ხალხს უფლება აქვს ზიანის ანაზღაურება მოითხოვონ. აი მართალი გითხრათ, ეს მომენტი მაინც და მაინც არ მომწონს, იმიტომ რომ გააზრებული არის თუ არა, რამდენ ადამიანს ან კომპანიას შეიძლება მერე ზიანის ანაზღაურებაზე მიმართოს სახელმწიფოს. ანუ ეს დათვლილი თუ არის, აზრობრივად კარგია, მაგრამ დათვლილი თუ არის, რასთან გვექნება საქმე. ანუ ამ პროექტში აღნიშნულთან დაკავშირებით კონკრეტული ინფორმაცია თქვენ ამბობთ არ არის ისიც რა არის ჩადებული შეიძლება აქ არც იყოს, მაგრამ გააზრებული თუ არის, ჩვენ შეიძლება ბრმად ვერ გადმოვიღოთ რაღაცები, ხა უნდა იყოს დათვლილი და უშუალოდ ესა თუ ის მომენტი. ასე ვქონდეთ მენეჯმენტზე საუბარი, ჩვენ სანამ ეთერში შემოვიდეთ, მანამდეც ჰქონდა საშუალება, რომ რამდენიმე წუთით გაგვესაუბრა და როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობდით, თქვენ ახსენეთ მენეჯმენტის სამსახური, რომელიც შეიძლება ვთქვათ, ცხადია მერის ფუნქცია არ შეითავსოს, მაგრამ აი რას გულისხმობს თქვენი აზრით და რა უნდა მოგახსენებთ, ეს მერის ფუნქცია ნამდვილად არ არის, ეს კანონით უნდა დარეგულირდეს. ანუ რაშია საქმე, როდესაც აშენდა სიტყვაზე შენობა, შესახდა ხალხი, ვინ უვლის ამ შენობას. ანუ მერის ფუნქცია ეს უკვე აღარ არის, იმიტომ რომ ეს არის კერძო საკუთრება, იქ კერძო მესაკუთრეები არიან, მობინადრეები და იმათ თვითონ უნდა მოუვარონ. მაგრამ ხო იცით როგორი სიტუაცია არის, შემდგომში ფულის დადება არ უნდა და ყველას მიაჩნია და უშუალოდ სადარბაზო ან შენობის სახურავი ან გარედან შეღება სხვისი საქმე. უნდა დარეგულირდეს კანონმდებლობით. განსაკუთრებით ეს უნდა ახალ მშენებლობებში ეხოს, იმიტომ რომ ეხლა ძველ მშენებლობებში, ძველ სახლებში ძალიან რთულია გადაარწმუნო მესაკუთრე, რომ ეხლა შენ უნდა იხადო ყოველთვიურად ერთ კვადრატზე სიტყვაზე ერთი ლარი იმისთვის, რომ ეს შენობა იყოს კარგად შენახული. ახალი მშენებლობებისთვის ეს უნდა იყოს როგორც აუცილებლობა, დარეგულირდეს კანონმდებლობით. უცხოეთში ესეა, როდესაც ყიდულობ სიტყვაზე ბინას უცხოეთში ბინის ღირებულება ეს ერთია, მაგრამ მე გაქვს ვალდებულება მუდმივად იხადო რაღაცა მოსაკრებელი, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ეს შენობა იქნება კარგ მდგომარეობაში. ამას უზრუნველყოფენ მენეჯმენტის კომპანიები არის სპეციალურად. ეს თუ ჩვენ შემოვიღეთ, თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენი ახალი კომპანია შეიქმნება, რომელიც ამით დაკავდება. შესაბამისად, რამდენი ადამიანი დასაქმდება. ამით ჩვენ რამდენად რეალურია, რომ მოთხოვნა იყოს ასეთ სამსახურზე და ასეთ კომპანიებზე. ეს რეალური ჩვენ ვამბობთ, რომ ახალი მშენებლობისთვის ძველ სახლებზე ვერ მოთხოვთ, იმიტომ რომ ხალხი არ არის ამას მიჩვეული, მაგრამ აუცილებელია, რომ იყოს ახალ მშენებლობებში. და რამდენად უნდა იყოს, ანუ ვალდებული თითოეული მოსახლე და თითოეული კორპუსის მაცხოვრებელი, რომ დაექვემდებაროს და აიყვანოს, ესე რომ ვთქვათ, ასეთი კომპანია, იმიტომ რომ ჩემი კითხვა პრინციპში მდგომარეობს შემდეგში. ეს უნდა იყოს კანონში გაწერილი, რომ ასეთი მენეჯმენტის სამსახურები და კომპანიები უნდა არსებობდნენ, თუ ეს უბრალოდ ნებაყოფლობითი უნდა იყოს. ანუ რატომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ კანონში იყოს გაწერილი უშუალოდ აღნიშნული სამსახურის. ყველგან მე მაგალითად წინაზეც აღვნიშნე და ვიცნობ ფრანგულ კანონმდებლობას მშენებლობის და ეს არის გაწერილი. ყველგან ახლა ის არ არის ციფრი მითითებული, რომ ამ კონკრეტულ სახლზე ამდენი უნდა მოსაგებ, მაგრამ ის რომ ვალდებულება ამის უნდა კონდეთ მშენებელს, სანამდე გაყიდის, ყველა შემთხვევაში უნდა მყიდველთან შეთანხმებული იყოს, რომ აქ შემოვა მენეჯმენტის კომპანია და რაღაცა ზღვარი უნდა იყოს გადასახადის, რომელიც ადამიანმა ყოველთვის უნდა იხადოს. სხვა წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ისე მივალთ იქამდე, რომ დაუშვათ სახლი დასრულდა და 2-3 წელიწადში ეს სახლი უკვე ასე ვთქვათ გაუარესდება მისი ვიზუალი, როგორც შიგნიდან ისე გარედან. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ საუბარში საერთაშორისო პრაქტიკა როგორია, თუნდაც მოიყვანეთ საფრანგეთის მაგალითი. მინდა რომ აუცილებლად შევეხოთ ამ პრაქტიკას, რომელიც საზღვარგარეთ არის დამკვიდრებული გადატვირთულ ქალაქებში, განაშენიანების კუთხით გულისხმობ მჭიდრო დასახლებულ ქალაქებში. და რამდენად შეგვიძლია რომ ვიხელმძღვანელოთ კონკრეტული რომელიმე ქალაქის მერიის გადაწყვეტილებებით და შესაბამისი კანონმდებლობით და რომელია თქვენი აზრით რომელი ქალაქის კანონმდებლობა არის ყველაზე მეტად რელევანტური, ესე რომ ვთქვათ, რომ შეგვიძლია რომ იმათი პრაქტიკა და იმათი კანონმდებლობა რაღაცნაირად
რომ არ ვთქვათ, გადმოწერაზე არ ვსაუბრობ, მაგრამ ძალიან ბევრი ვისწავლოთ და ვიხელმძღვანელოთ მათი კოდექსით, ესა რო ვთქვათ. ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი და ეხლა ძალიან რთულია შევადაროთ მაგალითად თბილისი, ნიუ-იორკს, მაგრამ ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი განვითარების და ასე ვთქვათ ორგანიზების იყო მოხდა ნიუ-იორკში, როდესაც დაახლოებით 20 წლის წინ ნიუ-იორკი იყო ძალიან კრიმინალური ქალაქი, ბინძური და ეხლა კიდე არის ძალიან კარგი ქალაქი. ეს განაპირობა პრინციპში ორმა მერმა, თავის დროს რუდი ჯულიანი და მის შემდეგ მაგის ჩაანაცვლა მაიკლ ბლუმბერგმა. მაიკლ ბლუმბერგი არის ცნობილი ადამიანი ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე, არის მილიარდერი, მისი ქონება დაახლოებით 51 მილიარდია დღევანდელი მდგომარეობით. მე თქვენ მოგაწოდეთ ინფორმაცია მის სამუშაო გარემოს შესახებ, ანუ ის ზის ძალიან დიდ დარბაზში მუნიციპალიტეტის ყველა სამსახურებთან ერთად, ანუ მან რეალურად საფონდო ბირჟის მუშაობის ანალოგი გადმოიტანა მერიაში, როდესაც 1000 კაცი ერთად ზის და ერთად მუშაობს. პრინციპში ეს ძალიან მისასალმებელია, ხა მე არ ვამბობ, რომ კიდე თუ არა ჩვენ მერს რო გადავიდეს დიდ დარბაზში, მაგრამ რეალურად ეს დიდი კაბინეტების და კარჩაკეტილობის მომენტი უნდა დავძლიოთ, როდესაც არის უშუალო კონტაქტი ყოველ წუთში სხვადასხვა სამსახურებთან, რაც ბევრად უფრო აუმჯობესებს მდგომარეობას. რა შეცვალა ამ უშუალობამ ნიუ-იორკის მერის მხრიდან? უშუალოდ აი გადაწყვეტილებების ნაწილში და ეხლა იცით როგორი სიტუაციაა? მე ამასთან დაკავშირებით ვამბობ, რომ აი ეს დაპირება თბილისი სიცოცხლის სავსე ქალაქი არის ძალიან ზოგადი დაპირება რა. რას ნიშნავს სიცოცხლის სავსე ქალაქი? როდეს კალაძეს რო ეთქვა, რომ მე მოვიზიდავ 10 მილიარდს ერთ წელიწადში, ეს უკვე კონკრეტულია, მაგრამ სიცოცხლის სავსე ქალაქი ძალიან ზოგადი თემაა. ეხლა კალაძე ხშირად ამბობს ასეთ რაღაცას, რომ ჩვენ გვაქვს 500 მილიონი, რომელიც უნდა დავხარჯოთ. ეს 500 მილიონი რეალურად არაფერი არ არის. ჩვენ თუ გვინდა რეალურად ქალაქი რაღაცას დავამსგავსოთ, ბევრად მეტი ფულის მოზიდვა შეგვიძლია. როგორ შეიძლება ამ ფულის მოზიდვა? არ არის ხო, თქვენი აზრით? კი, არ არის საჭირო მაინც და მაინც, რომ ეს იყოს განსაზღვრული ბიუჯეტით. ფულის მოზიდვა შეიძლება მაგალითად ობლიგაციების ვალდებულების ქაღალდი, ასე ვთქვათ, ბონდის გამოცემით გამოუშვებს მერია ობლიგაციებს და 500 მილიონი შეიძლება გახდეს ბევრად მეტი, ორჯერ, სამჯერ უფრო მეტი შეგვიძლია მოვიზიდოთ. აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია, რაც ადრე არ ხდებოდა მშენებლობაში, განსაკუთრებით ინფრასტრუქტურულ პროექტებში, კერძო სექტორის ჩართულობა. კერძო სექტორის ჩართულობა. ეხლა ჩვენ მიღებული გვაქვს კანონი, რომელიც არის საჯარო და კერძო თანამშრომლობის შესახებ, ანუ საჯარო სტრუქტურა კერძო სტრუქტურასთან ერთად ერთი მიზნის მისაღწევად რა უნდა გააკეთოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი, ისიც ზუსტად არ ვიცი, ეს საკითხი კარგად ესმით თუ არა, იგივე ეს ობლიგაციების გამოშვების თემა სპეციფიურია რა, ეს არის კაპიტალის ბაზარი, ამ ინსტრუმენტებს ჯერჯერობით განვითარებული არ არის. კერძო სტრუქტურებში განვითარებული ეს მერიას ესმის თუ არა, რომ შეუძლია რომ კონდეს ბევრად უფრო მეტ ფულზე, რითაც განახორციელოთ ბევრად უფრო მეტ პროექტს, ამის შესახებ მე არა ვარ დარწმუნებული. ეხლა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, ყველა ქვეყანაში და შეიძლება ეს არ არის პოპულარული განცხადება, მერიებს აქვს გადასახადის დაკისრების უფლება. ანუ ჩვენ საქართველოში ვამბობთ, რომ საქართველოში გვაქვს ცოტა გადასახადი, 6 გადასახადი და მოვბრძანდით და ეხლა ამ იმით მაინც და მაინც ბევრი არც შემოსულა საქართველოში ინვესტიციები, მაგრამ რაშია საქმე, ესე იგი არის ასეთი ცნობილი გამოთქმა ტეჩერის, მარგარეტ ტეჩერმა თქვა, რომ არ არსებობს სახელმწიფო ფული, არის გადასახადის გადამხდელთა ფული. ეხლა როდესაც ხდება სიტყვაზე აი ძველ უბნებში სარეაბილიტაციო სამუშაოები. ამ სარეაბილიტაციო სამუშაოები კარგია და ძველი უბნები ვითარდება, მაგრამ ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, სარგებელს პოულობს იქ ცხოვრები ხალხი რა. ანუ მათი ქონება თუ ღირდა 100,000 გახდება 300,000 და უფრო ძირად მე ვფიქრობ, რომ რადგანაც ეს გადასახადის გადამხდელის საქართველოს მოქალაქეების ფული იხარჯება ამ პროექტებში, საჭიროა აუცილებლად ის ობიექტები შესაბამისად დაიბეგროს და როგორ. თუ მოხდება ამ რეაბილიტირებული ობიექტების
ის რა ქვია რეაბილიტირებული ობიექტები თუ შემდგომში აი გააქირავებენ ფართს განაკვეთი გაქირავების ხო უფრო მეტი უნდა იყოს ანუ გადასახადი ამ ობიექტებიდან ან და თუ მოხდება გაყიდვა ამ ობიექტების ხო შესაბამისად ამონაგები ბევრად უფრო მეტი უნდა იყოს ეს უფრო სამართლიანია ისეთ ხალხის ფული იხარჯება სარგებლობს უფრო მეტად ის ხალხი ვისაც ეს შეეხო რეკონსტრუქცია და რეაბილიტაცია ანუ იქ არის სხვადასხვა ინსტრუმენტები, რომლითაც ჩვენ უნდა უფრო მრავალფეროვანი გავხადოთ მერიის მუშაობა, როგორც თქვი, ობლიგაციები, იქ სხვადასხვა გადასახადების დაკისრება, იქ კერძო სექტორის ჩართულობა საჯარო პროექტებში და ასე შემდეგ. ამიტომ ბევრი ამის გაკეთება შეიძლება. კი ბატონო, როდესაც სამშენებლო საქმიანობის მარეგულირებელ კანონმდებლობაზე ვსაუბრობთ, ცხადია, საკითხი ძალიან ბევრია, რომლის მიმოხილვა შეიძლება, გაშლა შეიძლება, ასე ვთქვათ, ეთერში და რასაკვირველია ამას ჩვენ ეთერით ყველა საკითხს ვერ მოვიცავთ აღნიშნული კანონმდებლობის, თუმცა ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ დღესაც დაგვიტკნეთ თქვენი დრო დილიდან და ვისაუბრეთ, დააფიქსირეთ თქვენი მოსაზრება საერთაშორისო პრაქტიკასთან და მის საქართველოს კანონმდებლობასთან შესაბამისობაში, რამდენად რელევანტურია, რომ ვიხემძღვანელოთ გარკვეული ასპექტებით საერთაშორისო კანონმდებლობიდან. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო ალეკო იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად და ვსაუბრობდით სამშენებლო კოდექსზე. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს საქმის კურსში ჩვენ მაყურებელს შევთავაზებთ პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის განხილვას და მოსაზრებებს აღნიშნულ სამშენებლო კოდექსის პროექტთან დაკავშირებით, ასე რომ აუცილებლად უნდა დაელოდოთ 3 საათს იმისათვის, რომ მოისმინოთ კომიტეტის პოზიცია აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ბევრი საინტერესო გელოდება დღეს BMT-ის გადაცემებში. ახლა კი დრო არის, რომ რათია ჩაფიჩაძესთან გადავინაცვლოთ. ჯორჯია როთენდფაუერი დედაქალაქის ურბანული განვითარებისათვის კიდევ ერთ მნიშვნელოვან პროექტს ახორციელებს. კომპანია ამჯერად დაბახმელეს და წავკვისის მიმართულებით წყალსადენის ახალ სისტემას აწყობს. პროექტის საერთო ბიუჯეტი 10 მილიონი ლარია. თათია გვიერთდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. თათია დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, დიახ, როგორც ჩვენ უკვე ახსენე, კომპანია ჯორჯია როთენდფაუერი თბილისის ზედა ზონებში ახალი წყალმომარაგების სისტემას აწყობს. სამუშაოების შედეგად წყალმომარაგება გაუმჯობესდება როგორც შინდისის, წავკისის და ტაბახმალას რაიონის მოსახლეობას, ასევე სამუშაოების შემდგომ 24 საათიანი წყალმომარაგებით ისარგებლებს კრწანისის რაიონში მდებარე პრიმერა გოლფის მოედანის. სამუშაოების ფარგლებში დაგეგმილია 7 კილომეტრზე მეტი წყალმომარაგების ქსელის ახლის შეცვლა და საჯამურად ინვესტიცია, რომელსაც კომპანია განახორციელებს, იქნება 10 მილიონი ლარი. დღეს ადგილზე სამუშაოები დაათვალიერეს კომპანიის წარმომადგენლებმა, აქ იმყოფება გენერალური დირექტორი გიორგი ცხადაძე, ასევე მენეჯმენტის სხვა წარმომადგენლები და ჩემთან ერთად იმყოფება კომპანიის ოპერაციების მართვის დირექტორი მამუკა კიკალიშვილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონო მამუკა. საკმაოდ მასშტაბური პროექტი დაიწყეთ 10 მილიონის ჯამური ინვესტიციით. რა კეთდება და როდის დასრულდება სამუშაოები? პირველ რიგში მივესალმები სტუდიაში გიორგის, ანას, ასევე მინდა თქვენ მაყურებელს მივესალმო. თბილისის მოსახლეობისთვის მის ხარისხის გასაუმჯობესებლად ერთ-ერთი ყველაზე გრანდიოზული პროექტი დავიწყეთ და ეს არის ერთ-ერთი ძალიან მასშტაბური პროექტი. კომპანია მთლიანად ამ პროექტში 10 მილიონი ლარის ინვესტიციის განხორციელებას აპირებს. სამუშაოები დასრულდება მაისის ბოლოსთვის. აქ კეთდება დაახლოებით 7 კილომეტრიანი ხაზი, ეს არის უახლესი ტექნოლოგიების ხაზი, მთლიანად იქნება ავტომატიზირებული ამ რელიეფიდან გამომდინარე, რთული რელიეფია, როგორც ხედავთ და ეს ავტომატიზაცია მთლიანად იქნება იმ საწინდარი, რომ 24 საათიანი გარანტირებული წყალმომარაგების პირობების შექმნა ამ ქსელმა. ასევე პარალელურად მიმდინარეობს 2-5000 მეტრკუბიანი მოცულობის რეზერვუარის მშენებლობა და ასევე პარალელურად მიმდინარეობს 2.5 მეგავატიანი სატუმბო სადგურის ასევე ავტომატიზირებული სადგურის მშენებლობა. თქვენი სამუშაოების მასშტაბი არ მაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიფიქრო ეს ერთადერთი პროექტია და აღარ გაგრძელდება, ამიტომ რომ გითხრათ სამომავლო გეგმები, რომელი იქნება, რომელი უბნის წყალმომარაგება გაუმჯობესდება სამომავლოდ. დიახ, ჩვენ პარალელურად როგორც იცით, ასევე მასშტაბური პროექტები გვაქვს, ეს არის ბეთანია კვესეთის პროექტი, კაკლების პროექტი, ასევე 2018-19 წლებში ჩვენ მთლიანად ანალოგიური პროექტებში ვაპირებთ, რომ დაახლოებით 200 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელოთ მთლიანი ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებისთვის. დიდი მადლობა. როგორც უკვე მოისმინეთ, სამუშაოები ტერიტორიაზე უკვე დაწყებულია, მისი დასრულება მაისის ბოლოს, ივნისის დასაწყისში იგეგმება და კომპანია ჯამურად სამუშაოების შედეგად 10 მილიონი ლარის ინვესტიციას განახორციელებს.
მადლობა თათია ჩაფიჩაძეს დაარწმუნებულია რომ GVP-ს არც ერთი ნაბიჯი არ გამორჩება არც მომავალში. საქმე ენდილის მიძრულს კი ახლა დრო არის რომ 7:30 ეთერი და გასული კვირის სავალუტო მიმოხილვა გაგვეცნოს და მოვისმინოთ შესაბამისად ჩვენთან დილამშვიდობის. დილამშვიდობის კვირის სავალუტო მიმოხილვა დავიწყოთ ეკონომიკური ანგარიშებით, რომელთა გამოსვლაც გასულ ორშაბათს დაგიანონსეთ და რომელთა შედეგებიც ისევე როგორც გავლენა სავალუტო ბაზარზე უკვე ვიცით. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ამერიკის ინდუსტრიული წარმოების ანგარიში, რომელიც პარასხევს გამოვიდა. ანგარიშის თანახმად თებერვლის თვეში გაზრდილია მომპოვებლებისა და ქარხნების წარმოებლურობა. კიდევ ერთი გამოსული ანგარიში მარტის სამხმარებლო კმაყოფილების ინდექსი იყო, რომელიც ასევე გაზრდილია. ამ ორმა ანგარიშმა გადაწონა ამერიკის საბინადრო სექტორის არც თუ პოზიტიური მაჩვენებლები, რომლის თანახმადაც გასულ თვეში სექტორი მოსალოდნელზე მეტადაა შემცირებული. საბოლოო ჯამში ეს ანგარიშები საკმაო საფუძველს აძლევს ფედერალურ სარეზერვო ბანკს, რომ აამაღლოს რეფინანსირების განაკვეთები უკვე ამ კვირაში დაგეგმილ შეხვედრაზევე, რაც დოლარს ბუნებრივია გააძვირებს. სავალუტო ბაზრის მოთამაშეები მოელიან, რომ ფედი პუნქტის მეოთხედით გაზრდის განაკვეთს, ორდღიანი თათბირი წესით 4 შაბათს უნდა დასრულდეს და სავალუტო ინვესტორები წლის განმავლობაში მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების სიგნალებს მოელიან. ანგარიშების გამოსვლის შემდეგ დოლარის ინდექსი, რომელიც მის ძალას ზომავს 6 ძირითადი ვალუტის მიმართ, პროცენტის მე-6-ით გაიზარდა. წინა კვირასთან შედარებით უშუალოდ ვალუტებზე რომ გადავიდეთ, ევროს მიმართ ოდნავ გაიაფთა დოლარი და 1 ევროს ფასი, უფრო სწორედ ევრო გაიაფთა დოლარის მიმართ და 1 ევროს ფასი თითქმის დოლარსა და 23 ცენტს ჩამოუვარდება ოდნავ. სამაგიეროდ დოლარი გაიაფებულია იაპონური იენის მიმართ, ახლა 1 დოლარის ფასი 106 იენს შეადგენს, თუმცა კვირის განმავლობაში 105.9-ზეც იყო ჩამოსული. საბოლოო ჯამში კი კვირა დაახლოებით 1%-ის დანაკლისით დაიხურა. გირვანქა სტერლინგისა და დოლარის სავალუტო წყვილი თითქმის უცვლელია. პარასკევის ვაჭრობის დახურვისას 1 გირვანქა სტერლინგის ფასი დოლარსა და 39.9 ცენტს აღწევდა. რაც შეეხება დამდეგ კვირას, არგენტინაში დიდი ოცეულის შეხვედრა დაგეგმილი, რომლის მთავარი ფოკუსი სავაჭრო ომების საფრთხე იქნება. შეგვიძლია ვთქვათ, რომ გირვანქა სტერლინგში დაბანდება ჯერჯერობით ცოტას არის გვა, რადგან მაღალია პოლიტიკური რისკები Brexit-ის პროცედურებთან დაკავშირებით. ალბათ მეტი რამ გაირკვევა ევროკავშირის სამიტისა და ინგლისის ეროვნული ბანკის სამომავლო პოლიტიკის დამაზუსტებელი თათბირის შემდეგ ინვესტორთა ყურადღების ქვეშ აგრეთვე მოექცევა ევროზონის კერძო სექტორის მონაცემები. შესაბამისი ანგარიში მიმდინარე კვირაში გამოდის და ალბათ ეს ანგარიში ნაწილობრივ პასუხს გასცემს სპეკულაციებს იმის თაობაზე, თუ როდის დაიწყებს ევროპის ცენტრალური ბანკი მონეტარული სტიმულირების პროგრამის შეკვეცას. ამ და სხვა ანგარიშის შედეგებს უკვე მომავალ კვირაში მოგახსენებთ, მანამდე კი წარმატებებს გისურვებთ როგორც სავალუტო ბირჟებზე, ისე სხვა ცხოვრებისეულ რუტინებში. ამით საქმიანი დილა ხვალამდე სავალუტო ბირჟების მიმოხილვა მომდევნო ორშაბათამდე გემშვიდობებათ. ანა. ბედნიერ დღეს უსურვებ ყველას შოთესთან ერთად. დაალოდეთ ქალების ნარატივს ზუსტად 11-ზე გვანცა ლაღეთის ეთერი დაიწყება. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა, 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარდი, კორპორატიული ბარათი.
დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden Batumi, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მკვდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმავლობა. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28/30. შენ რომელ კოკაკოლას ირჩევ?